მშვიდობის ყველას 6 მარტის დადგა საქმიანი ამბების დროც და მოკლედ BMG-ს გუნდი იწყებს და შემოგთავაზებ ძალიან საინტერესო საქმიან დილას და საქმის კურსში გაყენებთ ბიზნესზე და ეკონომიკაზე მიმდინარე ამბები. წერილი ლონდონში, ასლის სასამართლოში და შინაარსის გასაჯაროება პროკურატურის და სასამართლოს წარმომადგენლებისთვის. საქალაქო სასამართლოში გამოკითხვაზე მისულმა მამუკა ხაზარაძემ მედიის დაჟინებული მოკითხვის მიუხედავად წერილის შინაარსის გამხელა საჯაროდ არ ისურვა. თიბისის ჯგუფის დამფუძნებელი არც იმ ადამიანის ვინაობას ასახელებს, რომელმაც მისი თქმით გახარიას გზავნილი ნაბეჭდი ფორმით გადასცა. რა წერია წერილში? შინაარს არც საგამოძიებო უწყება ამ ხელს და პროკურატურისთვის სრულ უნდობლობას დაბახის პროცესზე დაწერილის ავტორი და მისი ადრესატამდე მიმტანი იწვევს. რატომ დაჯარიმდნენ საავადმყოფოები? ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური მომსახურების სააგენტოს მიერ 159 კლინიკისთვის დაკისრებული 13 მილიონი ლარის საქმე ბიზნეს ომბუდსმენის 2018 წლის საქმიანობის ანგარიშიც მოხდა დავით სერგეენკომ კომიტეტზე ბიუჯეტიდან გაცემული თანხების ზედმეტობის უკან დაბრუნების აუცილებლობაზე დღის ესრიგში კიდევ ერთხელ დააყენა. საქართველოს მწარმოებელთა ფედერაციის განცხადებით რუსეთში ხორბლის ექსპორტის პროცედურების გართულება საქართველოს ბაზარზე გავლენას მოახდენს, თუმცა პურის ფასი ამის გამო არ გაიზრდება. ყველაზე დიდი საკონცერტო დარბაზი ბლექსი არენა ჯორჯიას სახელმწიფო საკუთრებაში არსებული 100%-იანი წილი მართვის უფლებით განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს გადაეცა. საქართველოს ავიაბაზარზე მალე ახალი მოთამაშე გამოჩნდება, ყაზახეთიდან საქართველოს მიმართულებით ავიარეისებს კაზაკ ეარი გეგმავს. საქართველოში მამაკაცისა და ქალის ხელფასშორის სხვაობა 37% შეადგენს საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით. 2018 წლის მესამე კვარტალში დაქირავებით დასაქმებული მამაკაცების საშუალო ხელფასი 1360 ლარია, ქალების 851. დილა მშვიდობის ყველას, კოსმოსით მინდა დავიწყო დღევანდელი გადაცემა. დედამიწას დღეს 1950 სატელიტი კოსმოსური თანამგზავრი აკვირდება და მათი რაოდენობა ყოველწლიურად იზრდება. კოსმოსური მისიების განხორციელება თავდაპირველად მხოლოდ ეროვნულ დონეზე დაიწყო, თუმცა შემცირებული ფასის, გაზრდილი კონკურენციის და ციფრული მაუწყებლობის განვითარების პირობებში კოსმოსში კერძო კომპანიების გამოჩნდნენ. შედეგად კოსმოსური ობიექტები ხელმისაწვდომი გახდა ისეთი ქვეყნებისთვისაც, რომლებსაც საკუთარი სახსრების სატელიტების შექმნა და კოსმოსში გაგზავნა არ შეუძლიათ. დედამიწის ატმოსფეროს გაცდენა და კოსმოსში ტურისტების გაგზავნაც სხვადასხვა კერძო კომპანიებისთვის შემოსავლის წყაროდ იქცა. UCS სატელიტის მონაცემებით კოსმოსში ლიდერობას შეერთებული შტატები ართმობს და ის ორჯერ მეტ სატელიტს ფლობს დედამიწის გარეთ, ვიდრე ერთად აღებული ტოპ 10 ქვეყანა და 2018 წლის მონაცემებით კოსმოსში სატელიტების რაოდენობა ქვეყნების მიხედვით შემდეგნაირად ნაწილდება. შეერთებული შტატები 830, ჩინეთი 280, რუსეთი 157, მულტინაციონალური 155, იაპონია 75, 54 გაერთიანებული სამეფო, ინდოეთი 54, კანადა 37, ლუქსემბურგი 33, გერმანია 29 და ათეულს კრავს ესპანეთი, არგენტინა და დანარჩენი ქვეყნები 242 სატელიტი. დღეს კოსმოსში განთავსებული სატელიტების უმეტესობა 856 ობიექტი, სხვათა შორის კომერციული მიზნებისთვის გამოიყენება. სამოქალაქო დანიშნულების 155 სატელიტია, ხოლო სამთავრობო 385. ჯამში, რომ იცოდეთ, სამხედრო თვალსაზრისით გამოიყენება მხოლოდ 302 სატელიტი. კოსმოსზე არ ვიცი, მაგრამ მე მაგალითად იმითაც ძალიან ამაყი ვარ, რომ ამ თანამგზავრების საკმაოდ მოზრდილი ნაწილი არის ქართული ადგილწარმოშობის და ჯამში, როცა ვარ ბედნიერი და ამაყი, როცა საქართველოს ყავს ისეთი ადამიანი, როგორც ელგუჯა მეძმარიაშვილი და მისი გუნდია, ყველა მიცის მათი აბსოლუტურად უნიკალური ჩართულობა ამ პროცესში, მიუხედავად იმისა, რომ
Made in Georgia, როგორც ასეთი ქართული სატელიტი ცალკე აღებული კოსმოსში არ არის მათი ჩართულობა უმრავლეს სატელიტებთან მიმართებაში, რომელიც თქვათ ევროპის ქვეყნებიდან არის ატყორთნილი კოსმოსში, სწორედ მათი ნამუშევარია და მათი ტექნიკური უზრუნველყოფით არის შესრულებული. ეხლა ცოტა განათლებაც საქართველოში 12234 უცხოელი სტუდენტი სწავლობს, მათ ნაწილს დაწუნებული ვარ ბატონი ელგუჯა და მისი კოლეგებიც აღზრდაში არიან საკმაოდ კარგად ჩართულები. ბოლო წლებია საქართველოში უცხოელი სტუდენტების რაოდენობა ძალიან იზრდება. შესაბამისად, სხვათა შორის ამის პარალელურადაც მატულობს შემოსავლები უმაღლესი სასწავლებლების. შედარებას გეტყვით 2017 აი აგერ არის პირდაპირ ნაჩვენები 2017-18 სასწავლო წელს მათი რაოდენობა 10063 იყო 2016-17-ში 8000 6000 არ ცდებოდა 2015-2016 წლებში საკმაოდ გაზრდილია და ძალიან წარმომადგენლობით გულისხმობ უცხოელი სტუდენტების ინტერესი 4236 მათგანი სწავლობს კერძო უნივერსიტეტებში, ხოლო 7998 სახელმწიფო უნივერსიტეტების სტუდენტები არიან. აგერ საქართველოში ყველაზე მეტი უცხოელი სტუდენტი სწორედ ინდოეთიდან არის და მათი რაოდენობა 5830-ში ადგეს. აზერბაიჯანიდან საქართველოში 2124 სტუდენტი სწავლობს. საქართველოს უმაღლეს სასწავლებლებში 329 ეგვიპტელი, 759 ერაყელი სტუდენტია. 330 სტუდენტი სწავლობს ისრაელიდან 229 კი შენ ხარ ჩემი ბატონი თურქეთიდან 45 ამერიკელი სტუდენტიც ირიცხება ოფიციალური მონაცემებით საქართველოში და საგანმანათლებლო პროგრამების მიხედვით უცხოელი სტუდენტების რაოდენობა აი შემდეგნაირად ნაწილდება ბაკალავრიატი 2691 მაგისტრატურა 9550 აქაც პროფესიულ პროგრამაზე მხოლოდ 3 სტუდენტია. ჯანდაცვის და სოციალური უზრუნველყოფა 9716, ჰუმანიტარული მეცნიერება 160, ბიზნესი და სამართალი 1776, მეცნიერება 286, საინჟინრო დამამუშავებელი დარგები კი 196. თავარს ანუ განათლებას რო ამოვწყვეთ კიდევ ერთი თემა, კიდევ ერთხელ გადავხედოთ თემას, რომელიც გუშინ წინ, მეგონი მარიამ ადამიანმა გაშალა, შეიძლება გუშინაც, მსოფლიოს წამყვანი ბიზნეს სკოლები და მენეჯმენტის საგანმანათლებლო პროგრამები ჯიმატს აღიარებენ, როგორც მენეჯმენტის სწავლის ყველაზე ეფექტიან საზომს. ჯიმატის ტესტს მსოფლიოს 6000-ზე მეტი ფაკულტეტი ითხოვს, მათ შორის ისეთ უნივერსიტეტებში, როგორც არის ვორტონი, ჰარვარდი, სტენფორდი. შესაბამისად, ჯიმატის გამოცდას უმეტესად ის სტუდენტები აბარებენ, რომლებსაც სწავლა მსოფლიოს ყველაზე კონკურენტულ უნივერსიტეტებში სურთ. Forbes-მა ჯიმატის საშუალო ქულით ქართველი სტუდენტები მსოფლიოს 20-ში აღმოაჩინა. საქართველოში ისევე როგორც მსოფლიოს ყველა სხვა ქვეყანაში ტესტში მიღებული საშუალო ჯამური მაჩვენებელი უფრო დაბალია ვიდრე უნივერსიტეტებში სტუდენტების მიერ გაგზავნილი ქულების საშუალო მაჩვენებელი. რადგან მსგავს სასწავლებლებს ხშირ შემთხვევაში თავად აქვთ მოთხოვნა მისაღებ მინიმალურ ქულასთან დაკავშირებით და იმ სტუდენტთა აკადემიური მაჩვენებელებით, რომელიც განაცხადს აკეთებენ, არის მაღალი. შესაბამისად, ჯიმატის რეიტინგი MBA-ის პროგრამებზე გაგზავნილი ქულების საშუალო მაჩვენებელი საქართველოს შემთხვევაში 651-ია. და მე-18 ადგილს იკავებს, მსგავსი მაჩვენებელი აქვს დაახლოებით ავსტრიას. პირველ ათეულში კი ისეთი ქვეყნების სახელდება, როგორიც არის არგენტინა, ავსტრალია, ყირგიზეთი, სინგაპური, გაერთიანებული სამეფო, ლუქსემბურგი, ესპანეთი, ბულგარეთი და ჩინეთი, ბელგია ბატონო. თუმცა ჯიმეტისგან განსხვავებით, ქართველი სტუდენტების შედეგები არც თუ სახარბიელოა ინგლისური ენის გამოცდებში. ეს ბილად რომ ვთქვა, არც თუ სახარბიელოა. მაგალითად, TOEFL-ის საშუალო ქულით საქართველოს ევროპის რეგიონის თითქმის ყველა ქვეყანას ამ შემთხვევაში უსწრებს TOEFL-ის ქულებით საქართველოს 85 ქულით 31 ადგილს იკავებს და უსწრებს მოლდოვას, უკრაინას, მონტენეგროს და ალბანეთს. განათლების სფეროდან ჯანდაცვისკენ ვინაცვლებ, გუშინ მნიშვნელოვანი შეხვედრა გამართა და ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგეენკო სოციალური მომსახურების სააგენტოს მიერ კლინიკებისთვის დაკისრებული მილიონობით ბარზე კომენტარს აკეთებს. ჯანდაცვის სამინისტრო 159 კლინიკას გამოვლენილი დარღვევების შედეგად ბიუჯეტში
13 მილიონი ლარის დაბრუნებას აკისრებს, როგორც სამინისტროში აცხადებენ, 13 მილიონი ეს არის მხოლოდ ნაწილი იმ შემთხვევებში, სადაც რეგისტრაციის პროცესი იყო დარღვეული. ამასთან სამინისტრო ცალსახად გამარტავს, რომ კონტროლის შედეგად გამოვლინდა ცალკეულ შემთხვევებში რეგისტრირებულ მონაცემებს პროგრამულად მოწოდებული ბენეფიციარების საიდენტიფიკაციო მონაცემები არ ემთხვეოდა. მოდი მოусმინოთ მინისტრის კომენტარს. 2014 წელს ჯანდაცვის სამინისტრო იძულებული გახდა, რომ სანქციები გაემკაცრებია პირველად დოკუმენტაციაზე, რომლის მიხედვითაც ვიხდით ანაზღაურებას პირველადი ჯანდაცვის ცენტრებში. ეს საუცილებლობა გამკაცრების გამოიწვია იმან, რომ მაშინ ხდებოდა დიდი მასშტაბით ყალბი დოკუმენტების მოწოდება. მონაცემებს გვაძლევდნენ საარჩევნოსიდან, სატელეფონო ცნობარებიდან და ამაში ითხოვდნენ თანხას. ანუ მაშინ ეს სანქციები გამკაცრდა. მონიტორინგი მიდის ისე როგორც მიდიოდა ეს წლები, სამწუხაროდ ზოგმა დაწესებულებამ ვერ მოახდინა ადეკვატური რეაგირება, რომ მოეწესრიგებიათ. ამიტომ მათ წინააღმდეგ ამუშავდა 2014-ში შემოღებული ეს მკაცრი სანქციები. ბიზნეს ომბუდსმენის შუამდგომლობით ჩვენ მთავრობის ხდომაზე განვიხილეთ ერთი თვის წინ ეს საკითხი და საკუთრივ საჯარიმო ნაწილი მოეხსნათ ამ დაწესებულებებს, თუმცა ბიუჯეტიდან მიღებული, არასწორად მიღებული თანხა უნდა დააბრუნონ ბიუჯეტში. ასევე ყველაზე გახმაურებულ თემას პრინციპში წლის დასაწყისიდან მრავალმილიონიანი გადარიცხვისთვის ფულის გათეთრებისთვის დაპიარებული, ინკრიმინირებული, შემდეგ უკვე გამოკითხული მოწმის სტატუსით და არანაირი დაზარალებული ჩამიჩუმი რომ არის მის იმ საქმის მთავარმა ფიგურანტმა მამუკა ხაზარაძემ გუშინ სასამართლოში მოსამართლის თანდასწრებით გამოიკითხა, ჩვენება მისცა და მის მიერ დაანონსებული წერილის ასლის გადასცა, რომლის ორიგინალი სავარაუდო ავტენტურობის დასადგენად დიდ ბრიტანეთში არის გადაგზავნილი. მთავარმა საგამოძიებო უწყებამ ნახე წერილიო და ასეთის გაკეთება ნებისმიერ შეუძლიაო. ჩვეულებრივი ტექსტია ყოველგვარი მაიდენტიფიცირებელი ან დამადასტურებელი ინიციალების თუ ხელმოწერის გარეშეო. პრემიერ-მინისტრი ბახტაძე კი აცხადებს, რომ თიბისის ბანკის გარშემო მიმდინარე მოვლენების დაკავშირება ანაკლიის პორტის მშენებლობასთან არის დიდი უპასუხისმგებლობა. ანაკლიის პორტზე საუბრისას მან ასევე აღნიშნა, რომ ამ იდეის ინიციატორი ქართული ოცნებაა. ბახტაძის ეს განცხადება ფექტ-ჩეკმა გადაამოწმა და დაასკვნა, რომ ეს განცხადება არის ტყუილი. სინამდვილეში ანაკლიის პორტის იდეა 1960-იანი წლებიდან იღებს სათავეს და ამ ისტორიის შესახებ თათია ჩაფიჩაძე მოგვიყვება, რომელიც გვერდება პირდაპირ ეთერში და გვეტყვის, იქნებ ქართული ოცნება 1960 წელს დაარსდა. დილა მშვიდობისა გიორგი, არა ქართული ოცნება არ დაარსებულა ნამდვილად 1960 წელს, ანაკლიაში ნავსადგურის აშენების პირველი მცდელობა კი ნამდვილად 1960-იანი წლების ბოლოს იყო, თუმცა იდეა იმ პერიოდში მხოლოდ იდეად დარჩა, აქტიური განხილვები კი 70-იანი წლებიდან დაიწყო. 1976 წელს საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის მოამბებში ვსავალო ზენკოვიჩის სამეცნიერო ნაშრომი გამოქვეყნდა, სადაც ენგურჰესის მშენებლობის შედეგად საქართველოს სანაპირო ზოლში მოსალოდნელ ცვლილებებზეა საუბარი. აღნიშნულ ნაშრომში ასევე საუბარი ეხება ანაკლიაში მდინარე ენგურის შესართავთან პორტის მშენებლობის საჭიროებას, რომელიც ასევე განიხილება ნაპირდაცვითი პრობლემის გადაწყვეტის გზად. ანაკლიის ღრმაწლოვანი პორტის მშენებლობის პირველი პროექტი კი 1980-იან წლებში გეოგრაფმა არჩილ კიკნაძემ და არქიტექტორმა გიორგი მეტრეველმა შეიმუშავეს. პორტის მშენებლობის იდეას აქტუალობა არც შემდგომ წლებში დაუკარგავს 2000-იან წლების დასაწყისში შენ პროექტის დირექტორმა ინჟინერმა სპარტაკ ერაგიამ ანაკლიაში ღრმაწლოვანი პორტის ალტერნატიული პროექტი შეიმუშავა. აღნიშნული პროექტით პორტის გამტარუნარიანობა 100-120 მილიონი ტონა უნდა ყოფილიყო. ამ თემით დაინტერესდა წინა ხელისუფლებაც კოლხეთის დაბლობზე ანაკლიასა და ყულებს შორის ქალაქ ლაზიკას მშენებლობა იგეგმებოდა, სადაც ასევე უნდა აშენებულიყო ღრმაწლოვანი პორტიც. 2012 წელს ლაზიკის პორტის მშენებლობა საწყის ეტაპზე იყო, არსებობდა რამდენიმე საპროექტო წინადადება, თუმცა კონკრეტული გადაწყვეტილება მიღებული არ ყოფილა.
ყოფილა. ასევე საბოლოო პროექტის დამუშავებისთვის ჯერ მოსამზადებელი სამუშაოების და კვლევების ჩატარება იყო საჭირო. სხვათა შორის უნდა აღინიშნოს, რომ ლაზიკის პროექტს 2012 წლის წინასაარჩევნო პერიოდში ქართული ოცნება მწვავედ აკრიტიკებდა, თუმცა ხელისუფლების შეცვლის შემდეგ მმართველი გუნდი ანაკლიის მიდამოებში ღრმაწლოვანი პორტის აშენების იდეით თავადაც დაინტერესდა. განცხადება ამის შესახებ პირველად 2013 წელს ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა. ინტერესთა გამოხატვის თაობაზე მოწვევა კი 2014 წლის 5 აგვისტოს გამოცხადა. გამარჯვებული კომპანიის გამოვლენის და შესაბამისად ანაკლიის პორტის მშენებლობის დაწყების ვადამ არაერთხელ გადაიწია, საბოლოოდ კი 2016 წლის თებერვალში გამოვლინდა გამარჯვებული კომპანია ანაკლიის განვითარების კონსორციუმის სახით. ანაკლიის პორტის მშენებლობა კი 2017 წლის დეკემბერში დაიწყო. შედეგად ფაქტ-მეტრის კვლევის შედეგად დადგინდა, რომ ანაკლიისა და ლაზიკის პროექტებს შორის თვისობრივი განსხვავება არ არსებობს. ორივე კონცეფცია ანაკლიის მიმდებარე ტერიტორიაზე ღრმაწლოვანი პორტის აშენებასა და ამისთვის ანაკლიის სანაპიროსთან მდებარე ენგურის კანიონის გამოყენებას გულისხმობდა. გაძვირდება თუ არა მაინც პური. საქართველოს მწარმოებელთა ფედერაცია ბაზარზე მთავარ გამოწვევებს აანალიზებს. ჯანდაცვის სამინისტრო სოცმუშაკების რაოდენობის ზრდას გეგმავს. 2019 წელს დაგეგმილია 50 სოციალური მუშაკის დამატება. სერგეენკომ პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის სხდომაზე განაცხადა, რომ სოცმუშაკების ფუნქციები გაიზარდა და საჭირო გახდა მათი რაოდენობის ზრდა. ბათუმის ბულვარში, პარკში და სკვერში მოტოციკლით, კვადროციკლით და ელექტრომობილებით გადაადგილებაც აიგრძალება. და მაინც რას ფიქრობთ, მეგობრებო? ხომ არ გამოვიყენოთ განსაკუთრებულად პარტნიორული ურთიერთობები ფაქტ-მეტრთან და ხომ არ მივმართოთ, რომ იქნებ ისტორიაც გადასაწერია და იქნებ მართლა შეიქმნა ქართული ოცნება 1960 წელს და იქნებ სწორედ მათ მისცეს დასაბამი ანაკლიას თემას, რომელზეც ჯერ კიდევ ქართული პრესა 1932 წელს წერდა. იქნებ მაშინ არის ჯერ კიდევ შექმნილი ეს და სხვა პოლიტიკური პარტიები, რომლებიც დღეს ამ იდეის მითვისებას ცდილობენ. ამის გარდა კიდევ სხვა მნიშვნელოვანი თემები გვაქვს, მათ შორის ერთ-ერთი მთავარი თემა, რომელიც საქმიანი დილის თანაწამყვანმა ანალაპიაშვილმა შეარჩია, არის გაძვირდება თუ არა პური საქართველოში. ანა დილამშვიდობთ. დილამშვიდობთ, გიორგი. რა ინფორმაცია გაქვს? ჯერჯერობით ამბობენ, რომ ის ცვლილებები, რომელიც საერთაშორისო ბაზარზე ხდება, ქართულ ბაზარზე პურს არ გააძვირებს, თუმცა არსებობს გარკვეული ჯაჭვი, რომელმაც შესაძლოა არის ჩვენთანაც სამხმარებლო პროდუქტის პირველადი ვთქვათ მოხმარების ეს პროდუქტი გააძვიროს. ჯამში საქართველოს მწარმოებელთა ფედერაციამ გააკეთა განცხადება ამასთან დაკავშირებით და ისინი განმარტავენ, რომ რუსეთში ხორბლის ექსპორტის პროცედურების გართულება საქართველოს ბაზარზე გავლენას თავისთავად მოახდენს, თუმცა პურის ფასი ამ ეტაპზე არ გაიზრდება. ფედერაციაში განმარტავენ იმასაც, რომ მოსალოდნელია საიმპორტო ბაზრის დივერსიფიცირება მოხდეს, რადგან ფასების მომატების შემდეგ სხვა ქვეყნებიდან ხორბლის იმპორტიც რეალურია, თუმცა მიუხედავად მსგავსი ფაქტორებისა, რუსეთის ბაზარი კვლავ კონკურენტუნარიანი რჩება. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა კი ქართული თაფლის მწარმოებლებთან შეხვედრა გამართა გუშინ. როგორც სამინისტრო ავრცელებს ინფორმაციას, ამ შეხვედრაზე მხარეებმა დეტალურად აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის ღონისძიებების განხორციელების პროცესში ფუტკრის მოვლასთან დაკავშირებული საკითხები განიხილეს. დავითაშვილი აღნიშნავს, რომ დარგის განვითარების ხელშეწყობისათვის ცოდნის გაღრმავება აქტუალური. სამინისტრო საკონსულტაციო კომპანიების დარგის მაღალკვალიფიციური სპეციალისტები საქართველოში მოწვევას გეგმავს და ასევე ქართული მეფუტკრეების საზღვარგარეთ სასწავლო მივლინების მიმართულებით მუშაობასაც დაიწყებს. ამ შეხვედრაზე, რომელიც გუშინ იყო სამინისტროში გამართული, საუბარი შეეხებოდა ასევე ცხოველთა რეგისტრაცია იდენტიფიკაციის სისტემის საკითხსაც და აღინიშნა, რომ მნიშვნელოვანია მიკვლევადობა და ამ მიმართულებით მეფუტკრეობის სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივებისათვის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში მხარდაჭერა, რომელიც ამ ეტაპზე ხორციელდება.
იყო თუ არა მზად საქართველოს საპენსიო რეფორმის განხორციელებისათვის, ეს არის კიდევ ერთი კითხვა, რომელზე პასუხსაც BMG ცდილობდა რომ მიეღო საფრანგეთის საპენსიო სარეზერვო ფონდის აღმასრულებელი დირექტორისაგან. ოლივერ რუსო კი პასუხად ამბობს, რომ გადაწყვეტილების პოლიტიკური მხარის შეფასება მას გაუჭირდება, თუმცა ზოგადად პროცესები საკმაოდ ეფექტიანად არის წარმართული და საპენსიო სააგენტოს შექმნაც ქვეყნისთვის ძალიან პოზიტიური სიახლეა. რაც შეეხება საპენსიო რეფორმის განხორციელების პროცესის მართლაც შთამბეჭდავად განხორციელდა პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს მოხდა ძალიან მალე. დამერწმუნედ ყოველთვის ძალიან რთულ პროცესებთან არის ხოლმე დაკავშირებული საპენსიო სააგენტოს შექმნა. მე ვილოცავ ქვეყანას ასეთ შედეგებს, თუმცა ცხადია, კიდევ ძალიან ბევრი რჩება გასაკეთებელი. აქტივების განთავსების კუთხით ეს სააგენტო ძალიან დიდ შესაძლებლობებს იძლევა. რაც შეეხება ინფრასტრუქტურას, ის არ არის იდეალური არც ერთ ქვეყანაში და არც საქართველოა გამონაკლისი. თქვენ გეძლევათ საშუალება დააფინანსოთ ბევრი პროექტი, რაც ამ რეფორმის განხორციელების გარეშე შეუძლებელი იქნებოდა. სწორედ ამიტომ ვფიქრობ, საპენსიო რეფორმა ძალიან პოზიტიური სიახლეა ქვეყნისთვის. შავი ზღვისპირეთში მდებარე საკონცერტო დარბაზი ბლექსი არენა მართვის უფლებით განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს გადაეცა. უწყებაში განმარტავენ, რომ უნდა ჩატარდეს ტექნიკური და ფინანსური ინვენტარიზაცია და ამის შემდეგ გახდება შესაძლებელი ღონისძიებების პროგრამაზე და სხვა დეტალებზე საუბარი. ბლექსი არენას გადმოცემის პროცესი ჯერ არ არის დასრულებული და შესაბამისად გამოყენების მიზნობრიობაზე მსჯელობა ადრეა, განმარტავენ განათლების სამინისტროში. ტაქსებს ტექნიკური ინსპექტორების გავლა წელიწადში ორჯერ მოუხდებათ. ცვლილება ავტოსატრანსპორტო საშუალებების პერიოდული ტექნიკური ინსპექტორების რეგლამენტში შევიდა. კერძოდ, ამ ცვლილების მიხედვით ტაქსებში პერიოდულ ტექნიკურ ინსპექტორებას ავტომობილის გამოშვებიდან 1 წლის შემდეგ, ხოლო ყოველ მომდევნო ტექინსპექტორებას 6 თვეში ერთხელ გაივლიან. ბათუმის ბულვარში, პარკში და სკვერში მოტოციკლით, კვადროციკლით და ელექტრომობილით გადაადგილება 1 მაისიდან აკრძალულია. ეს გადაწყვეტილება ბათუმის საკრებულოშია მიღებული. სხდომაზე თქვენს, რომ ინიციატივა ბათუმის ბულვარის ადმინისტრაციას ეკუთვნის. უწყებამ ბათუმის საკრებულოს წერილობით რამდენიმე დღის წინ მიმართა. ბათუმის ბულვარის ადმინისტრაციაში თავის მხრივ მიიჩნევენ, რომ გადაწყვეტილება ბათუმის ბულვარში უსაფრთხო გადაადგილებას ხელს კიდევ უფრო მეტად შეუწყობს. საქართველოს ავიაბაზარზე მალე ახალი მოთამაშე უნდა გამოჩნდეს. ყაზახეთიდან საქართველოს მიმართულებით ავიარეისებს კაზაკ ეარი გეგმავს. ავიაკომპანია საერთაშორისო ავიარეისების განხორციელების უფლება ყაზახეთის სამოქალაქო ავიაციის უწყებამ უკვე მისცა. იმ საერთაშორისო მიმართულებებს შორის, სადაც საომალოდ კაზაკ ეარი გეგმავს ოპერირებას, თბილისით შედის, უფრო კონკრეტულად კაზაკ ეარი თბილისის მიმართულებით ფრენებს აქტაუდან და ატირაუდან გეგმავს. ამერიკულმა ვებგვერდმა The Top 10-მა კი ჩაატარა გამოკითხვა, რომლის თანახმადაც მომხმარებლებს უნდა აერჩიათ უძველესი ცივილიზაციების საუკეთესო ათეული. გამოკითხულთა შეფასებით საქართველოს რეიტინგში მესამე პოზიცია დაიკავა. პირველი და მეორე ადგილები წილად საბერძნეთს და ეგვიპტეს ხვდა. მომდევნო პოზიციებს რომი, ჩინეთი, ინდოეთი, სპარსეთი, ასევე აცტეკების იმპერია და სპარტა იკავებენ. ბოლო ადგილზე არიან კელტები, შუა საუკუნეების ინგლისი და ეთიოპია. რეიტინგი იმ კრიტერიუმების მიხედვით არის შედგენილი, რომლებიც დამახასიათებელია უძველესი ცივილიზაციებისათვის. ყვარელის მუნიციპალიტეტის სოფელ ზინობიანის მცხოვრებლები კი საძოვრების გაყიდვას აპროტესტებენ და მათ დაბრუნებას ითხოვენ. ამ მოთხოვნით აქცია გაიმართა. ისინი აღნიშნავენ, რომ 15 ჰექტარი მიწის ფართობი 2017 წელს მათგან ფარულად კერძო პირებზეა გასხვესებული. ზინობიანელებმა საჩელის სასამართლოსაც მიმართეს. სოფელში მცხოვრებლების უმეტესი ნაწილი მესაქონლეობით ირჩენს თავს და ამბობენ, რომ ეს მათთვის განსაკუთრებული პრობლემაა. საძოვრები არ გვაქვს, რომ პირუტყვი გავიყვანოთ საძოვრად, თუ საძოვრები არ იქნება, დავხოცავთ ძროხებს და შეიძლება გაყიდვა მოგვიწიოს, აღნიშნავდნენ აქციის მონაწილეები. მათ ასევე განაცხადეს ამასთან დაკავშირებით, რომ მიმართავენ ხელისუფლებას სოფელს მიწა 59 წლიანი ჯერით ჰქონდა აღებული და გამგებლის გადაწყვეტილებით აუქციონი ისე ჩატარდა, რომ მოსახლეობას ამის შესახებ ინფორმაცია არ ჰქონდა. ყვარელის მუნიციპალიტეტში და მერიაში ამ საკითხზე ოფიციალურ კომენტარს არ აკეთებენ. უწყება განმარტავს, რომ ტერიტორია 2 წლის წინ თვითმმართველობაში შექმნილმა აღიარებითმა კომისიამ კერძო პირზე კანონის დაცვით გაასხვისა.
ასპინძაში ლუდის მოყვარულებმა სახლში აქამდე არარსებული მეთოდით ქვევში ლუდის დამზადება დაიწყეს და როგორც ამბობენ, იმდენად გემრიელი გამოვიდა, რომ გასაყიდად ჯერ ახალციხეში, შემდეგ კი უკვე თბილისსა და გუდაუთშიც გაიტანეს. სამხრეთის კარიბჭემ ძალიან მაგარი ისტორია ვიდეობლოგით გაგვიზიარა და საქმიანი დილის მაყურებელსაც აუცილებლად უნდა ვაჩვენოთ. იდეა წამოვიდა ძალიან მარტივი რაღაცა გადაწყვეტილებით, რომ ფერმენტაცია ლუდის ხდება სხვადასხვა ჭურჭელში და რატო არ შეიძლება იყოს დაუშვათ ქვევრში. ფაქტიურად საქართველოში არ ხდება არსად ქვევრში ლუდის ფერმენტირება. იგივე პროცესი, იგივე მდგომარეობა უბრალოდ არის ქართული ელემენტები ამ გერმანულ ლუდში. მიუხედავთ იმისა, რომ ჩვენ ყავდა ჩამოყვანილი გერმანელი ტექნოლოგი, ლუდი აღმოჩნდა მოსამზადებლად და ეს საფერმენტაციო პერიოდი არის ძალიან რთული. თუმცა ჩვენ უკვე შევძველით რომ 2017-დან რეალიზება დაგვეწყო. ავითვისეთ პირველ რიგში ადგილობრივი ბაზარი, ასპინძა, ვარძია, ვთქვით, ახალციხე რაბათი. ჩვენი ლუდის დამახასიათებელი თვისებებია მარგებელია ეს როგორც ნერვული სისტემისთვის, ესე ადამიანის ჯანმრთელობისათვის ნორმალურად მირთმეული ლუდი. ეს არის კარგად ფერმენტირებული, კარგად გაკეთებული სრულფასოვანი ლუდი, რაც ჩვენ გვაქვს მესხური ტიპის დამახასიათებელი ქვევრები, დაახლოებით აი ესეთი უამრავი ქვევრი აღმოჩენილი მესხეთში და ნუ იგივე ქვევრები გვაქვს ჩვენ ჩადებული საფერმენტაციო ოთახში და ხდება ფერმენტირება ლუდის. აქ უკვე მზად არის ერთ-ერთ სისტემაში, ერთ-ერთ ავსში მაპატიეთ ლუდი, ერთ-ერთ სახეობას შევავსოთ ახლა. ეს არის მუქი ლუდი, ესია ცნობილი. ჩვენი ქვეყნის ლუდი, ეს არის მუქი ლუდი. ოქტომბერფესტი. უფალი შეგვეციოს. ეს თემები ასპინძაში და ძალიან საინტერესო ისტორიებს გვიზიარებენ სამხრეთის კარიბჭის ჟურნალისტები. ჩვენმა ჟურნალისტებმა ძალიან საინტერესო ამბები მოგვიმზადეს, რომელ ქვეყანაში გროვდება ყველაზე მეტი ელექტრონული ნარჩენი, როგორ უმკლავდებიან ამ პრობლემას და როგორია ექსპერტების შეფასებები. მარიამ ადამიანამ გადახედა მსოფლიოში დაგროვილი ელექტრონული ნარჩენების რაოდენობას და გამოიკვეთა, რომ რეიტინგის პირველ ათეულში მხოლოდ განვითარებული ქვეყნები მოხვდნენ, სადაც ფართოდ არის განვითარებული ელექტრონული მოწყობილობები და საყოფაცხოვრებო ტექნიკა. უფრო მეტი დეტალისათვის სიუჟეტი ვნახოთ. თანამედროვე ეპოქაში წაიშალა საზღვრები და ბარიერები ადამიანებს შორის, რაც ტექნოლოგიური პროგრესის დამსახურებაა. ხშირად ისმის შეკითხვა, თუ რა შეცვალა ციფრულმა ტექნოლოგიებმა ჩვენს ცხოვრებაში. ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ცვლილება საზღვრების არარსებობაა, თუმცა დიგიტალიზაციის პროცესსაც აქვს თავისი უარყოფითი მხარეები. მაგალითად, მთავარი პრობლემა, რასაც იწვევს, ეს არის ელექტრონული ნარჩენები, რომელთა გამკლავებასაც მთელი მსოფლიო ცდილობს. ყველაზე მეტი ელექტრონული ნარჩენი მსოფლიოს მასშტაბით ნორვეგიაში გროვდება, რომელიც ერთ სულ მოსახლეზე 28,5 კილოგრამია. თუმცა რაოდენობა მზარდია და მხოლოდ 20% გადამუშავდება, დანარჩენი ან ნაგავსაყრელზე ხვდება, ან უფრო ღარიბ ქვეყანაში იგზავნება, სადაც ჩამოფასებულად იყიდება, მათ შორის არის ძველი მაცივრები, ტელევიზორები, სარეცხი მანქანები და სხვადასხვა ელექტრონული მოწყობილობები. ელექტრონული ნარჩენები არაკლია არც დიდ ბრიტანეთს და ერთ სულ მოსახლეზე 24,9 კილოგრამი მოდის. შესაბამისად, რეიტინგში მეორე პოზიციაზეა. არ არის გასაკვირი, რომ რეიტინგის პირველ ათეულში მხოლოდ განვითარებული ქვეყნები მოხვდნენ, სადაც ფართოდ არის განვითარებული ელექტრონული მოწყობილობები და საყოფაცხოვრებო ტექნიკა. რიგით მესამე ქვეყანა კი დანია ერთ სულ მოსახლეზე 24,8 კილოგრამი ნარჩენით, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ეს პრობლემა ქვეყნებში საკმაოდ მწვავე დგას, ექსპერტები მაინც აღნიშნავენ, რომ ელექტრონულ მოწყობილობებს შეუძლიათ მრეწველობის ეფექტიანობისა და ცხოვრების დონის გაუმჯობესება. სიაშია გერმანიაც ერთ სულ მოსახლეზე 22,8 კილოგრამი ელექტრონული ნარჩენით. ექსპერტები აღნიშნავენ, რომ რამდენიმე ათასწლეულში კაცობრიობა დაახლოებით 80 მილიონი ტონა ელექტრონული ნარჩენის წარმოებას დაიწყებს, ანუ წელიწადში ორჯერ მეტს, ვიდრე ახლა.
პრობლემასთან გამკლავებას ცდილობენ ესპანეთში, სადაც ზერცულ მოსახლეზე 20.1 კილოგრამი ელექტრონული ნაკავი გროვდება. როგორც სპეციალისტები ვარაუდობენ, ნარჩენების ზრდას მთელს მსოფლიოში საშუალო ფენის ზრდა განაპირობებს, ან როდესაც ადამიანებს შემოსავლები ეზრდებათ, უჩინდებათ მათ შესაძლებლობა შეიძინონ ახალი ელექტრონული მოწყობილობები. ძველი კი უკვე გამოუსადეგარ ნარჩენებად გადაიქცევა. მიზეზია ასევე დიგიტალიზაციის პროცესიც მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ათეულში ასევე სახელდება ავსტრალია, საფრანგეთი, კანადა, ამერიკის შეერთებული შტატები და იაპონია. ეს ის ქვეყნებია, სადაც ყველაზე მწვავედ დგას ელექტრონული ნარჩენების პრობლემა. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. მარტის თბილი ამინდობის დაიწყო მგონი და იმედია რომ უკან აღარ დაბრუნდება სიცივეები ყოველ შემთხვევაში ამ სეზონზე. გარემოს ეროვნული სააგენტო თავის მხრივ გატყობინებს რომ ამინდი დღეს საქართველოში განპირობებული იქნება სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასებით და მოსალოდნელია საქართველოში უმეტესად მცირე მოღრუბლულობა, უნალექოთ ჩაევრის დღე და იქროლებს სუსტი ქარი. სოხუმში მაგალითად 17 გრადუსამდე გათბება უკვე ჰაერი, ბათუმში 18 გრადუსი დაფიქსირდება და 18 გრადუსი იქნება ასევე ქობულეთში, სადაც უნალექოთ ჩაევრის დღე. ქუთაისში მთლად 20 გრადუსია მოსალოდნელი, ზუგდიდში 19 გრადუსი იქნება და ანაკლიაში მაქსიმუმ 18 გრადუსი დაფიქსირდება დღის განმავლობაში. ოზურგეთში 20 გრადუსამდე გათბება ჰაერი და ონში 15 გრადუსი იქნება. 16 გრადუს ველოდებით გორში, ცხინვალში და მარნეულში, სამივე ქალაქში უნალექოთ ჩაევრის 6 მარტი. რუსთავში დღის განმავლობაში მაქსიმუმ 17 გრადუსი იქნება ჰაერის ტემპერატურა, ახალციხეში კი 16 გრადუსს მიაღწევს. ბორჯომში 15 გრადუსამდე იქნება მაქსიმალური ტემპერატურული მაჩვენებელი, ბაკურიანში 11 გრადუსი იქნება და ახალქალაქში 10 გრადუსი. სტეფანწმინდაში დღეს ჩამოთვლილი ქალაქებიდან ყველაზე ნაკლებია ტემპერატურა 8 გრადუსი დაფიქსირდება მაქსიმუმ, თელავში კი 17 გრადუსამდე გათბება ჰაერი. სხვათა შორის თბილისშიც 17 გრადუსი იქნება, დედაქალაქში უმეტესად მცირე მოღრუბლულობას ველოდებით დღეს, იქროლებს სუსტი ქარი, მაგრამ როგორც გითხარით, ამ ყველაფრის მიუხედავად, მაინც ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა უკვე 17 გრადუსს აღწევს. როგორც ამბობენ, კვირის განმავლობაში ასეთი თბილი და მზიანი დღეები შენარჩუნდება, თან გაზაფხული შემოგვეპარა და თბილი დღეების პარალელურად, რა თქმა უნდა, საქმიანი დილაც განსაკუთრებით საინტერესო ამბებს გიმზადებთ, ძალიან საინტერესო სტუმართან და რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ სულ რამდენიმე წუთში, იქამდე კი სარეკლამო პაუზის დრო გვაქვს და დაგიბრუნდებით ძალიან მალე. ბიზნეს სათქმელი აქვს ბევრი, თუმცა როგორც ამბობენ, რწმენა ქართულ ბიზნესში არის დაკარგული. ამ სიტყვების ავტორიც მამუკა ხაზარაძეა, რომელმაც მისი საქმის პარლამენტში საკომიტეტო მოსმენაზე განხილვისას კოლეგა ბიზნესმენები ირიბათ, მაგრამ მაინც პირველად გააკრიტიკა. თუ აქამდე პოლიტიკოსები ან არასამთავრობო სექტორი საუბრობდა მხოლოდ ამაზე, დღეს უმსხვილესი ბიზნეს ჯგუფის დამფუძნებლის ციტირება, რომ გადაწყვეტილების მიღება ოთახებში და კულისებში ხდება, ნებისმიერ შეუძლია. თიბისის ბანკის საქმესთან დაკავშირებით რამდენიმე მხარდამჭერი განცხადება სიმართლე უნდა ითქვას, რომ ნამდვილად იყო უბრალოდ საქმის არში და სიმართლის გამორკვევის იმედით გამსჭვალული მოწოდებები, მაგრამ გუშინ ამ სტუდიაში მათ შორის ჩვენი სტუმრებისაგან დატოვებული მთავარი კითხვა, რომლის ადრესატიც ბიზნესია, ბევრისგან პასუხგაუცემელია. რატომ დუმს ბიზნესი? ხო, თიბისის ბანკის საქმეზე გუშინ BMG-მ კომენტარისთვის ბევრს არა, 10-მდე ბიზნესს დაუკავშირდა. ყოველდღიურად ვცდილობთ რომ უფრო გავზარდოთ ეს დაფარვის არეალი და მოკითხვისას, მათ შორის კომენტარი ასევე ვთხოვეთ ასოციაციებს, იქნებოდა ეს ბიზნეს ასოციაცია, ბანკების ასოციაცია, ნაწილმა მოუცლელობის, ნაწილი სურვილის არქონის გამო თემაზე კომენტარებს არ აკეთებს. ერთადერთი გამონაკლისი იყო მენაშენეთა ასოციაცია და მისი თავმჯდომარე ირაკლი როსტომაშვილი, რომელიც აცხადებს, რომ თიბისის ბანკის დამფუძნებლების საქმეზე მიმდინარე პროცესები საერთაშორისო დონეზე უნდა იქნას გამოძიებული. ეს უნდა იყოს გამოძიებული და გამოკვლეული ეგრეთ წოდებული დიდი ოთხეულის მიერ და თუ საჭიროა ამისთვის სახელმწიფო სპეციალური თანხა უნდა გამოყოს, იმიტომ რომ ყველასთვის ალბათ და ჩემთვის თვითონ ფრაზა რომ დაველოდოთ გამოძიებას და აღარ ვენდო, ყველა ხედავს მაგას და მეც ცხადია ვხედავ, ცხადია რომ ეგრე არის.
იმიტომ რომ თქვათ იგივე, რასაც მამუკა ამბობს, რომ აი ესეთი შეტევა დაიწყო თიბისისზე, ну, ეს ჩემთვის ნაცნობი სურათია, იმიტომ რომ ეგეთი რაღაცები გვინახავს, ხო, წინა ხელისუფლების პერიოდში, რომ ერთდროულად რაღაცა სხვა ვერტიფარით და იმედა ერთი მხრივ, მეორე მხრიდან რომ რის დეველოპმენტ და რასაა შაშუაში ხო. ჩვენ შემდეგი სტუმარი ეს არ არის სუბიექტივიზმი, ეს არის სრულიად ობიექტური თემა, იგი მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობით და შეგნებით ყოველთვის გამორჩეული იყო, ამაზე ბევრჯერ მისაუბრია ადრე, ამის დასტური არის, რომ პირველივე შეთავაზებისთანავე BMG-სგან მან დასტური გამოგვიგზავნა, რომ მოსულიყო საქმიანი დილის სტუდიაში, გვესაუბრა ბევრ თემებზე, მათ შორის იმ თემაზე, რომელიც ჩემი მოსაზრებით ნამდვილად არ არის მხოლოდ მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის საქმე. თამაზ დაუშვილი, ქალბატონებო და ბატონებო, კომპანია დიოს აღმასრულებელი დირექტორი არის ჩვენთან ერთად და მისი მმართველი პარტნიორი. ბატონ თამაზ, დილამშვიდობთ. როგორ ბრძანდებით, როგორ ამოიქოქა დიოსთვის 2019 წელი, როგორ მიდის კომპანიის საქმეები? კარგად მიდის, მინდა გითხრათ, რომ ყველაფერი კარგად არის, ჩვენ დავიწყეთ ახალი წარმოების მშენებლობა, უახლოეს ხანში დავასრულებთ და ახალი საწარმოო შესაძლებლობებით აღჭურვილები იქნებით და უფრო საინტერესო ასორტიმენტი იზრდება თუ გაფართოვდება. თბილისშია მშენებლობა? დიახ, თბილისშია. გარკვეულწილად ფართოვდება კიდევაც ასორტიმენტიც და თვითონ საწარმოო შესაძლებლობებით და ვფიქრობ ფეხს აუწყობთ მიმდინარე მოთხოვნას. ახლა ახალი პროდუქტი შეთავაზების შესაძლებლობა ჩნდება თუ რაღაცა მოდიფიცირება? არის ერთი ახალი პროდუქტი, რომელსაც ვავითარებთ და სატესტო რეჟიმში ქონდა, ახლა ვავითარებთ და ადგილობრივ წარმოებას ვიწყებთ. ეს არის პერგოლები და ვავითარებთ ასევე ალუმინის კარტონჯების და ფასადების სისტემების და მინდა პაკეტების წარმოებას, ასე რომ ჩვენ გვიხარია, რომ ეს შესაძლებლობა მოგვეცა, ჩვენ მონაწილეობთ პროექტში აწარმოებს საქართველოს ფარგლებში. ეს მაგის ფარგლებში არის. მაგის ფარგლებშია და უახლოეს ხანში დავასრულებთ და ალბათ მოგიწევთ აუცილებლად. რა მოცულობის თარიღი გითხარი რა მინდა. აუცილებლად. რა მოცულობის ეს ხაიღეთ, ბარემ ჩვენი ვებგვერდისთვისაც რომ ნიუსები გამოღვაწოთ 1,5 მილიონი ლარის. ეს მაქსიმუმი, ავით ვისებთ რამდენს ნახას მაგას. თუ ახლოს პერიოდში გაიხსნება უკვე ეს. ჯამში შეიძლება ითქვას, სანამ სხვა ძირითად თემაზე გადავალთ, რომ ამ ტიპის პროექტების არსებობამ და ამ ტიპის თანადაფინანსებამ და სახელმწიფოს კონტრიბუციამ, იმიტომ რომ მე ვხედავ, რომ პალიტრა მონაწილე ბიზნესებისა იზრდება. და იზრდება თითქმის ყველა მიმართულებით. ფაქტია, რომ აქ ბიზნესმა სიკეთე დაინახა და ის ამას იყენებს, ასეა, ხო? გულისხმობ აწარმოებს საქართველოს და მსგავსი ტიპის პროექტებს. ნუ, რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანი პროექტია, იმ განსაკუთრებით იმის ფონზე, რომ ეკონომიკა ისევე იზრდება, როგორც ყველა ვიცით, ხო? 4%-იანი და 5%-იანი და ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ქვეყანა სწრაფად განვითარდეს, ამიტომ ასეთი ტიპის დახმარება ბიზნესისთვის ალბათ საუკეთესო საშუალებაა, რომ მივცეთ ბიზნეს განვითარების. რა თქმა უნდა, ეს არ არის საკმარისი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რახან არსებობს და სახელმწიფო თავის გარკვეულ სახსრებს იღებს იმისთვის, რომ პირველი 2 წლის მანძილზე მოხდინოს თანადაფინანსება სესხის დაფარვის, ეს ძალიან კარგი საშუალებაა ნამდვილად. თავარი ამის ყველაფრის ჭკვიანურად გამოყენება ორივე მხრიდან, როგორც სახელმწიფო მხრიდან, ისე ბიზნესის მხრიდან, იმიტომ რომ სესხის აღება იდეაში არ არის ეხართული, ნუ გულისხმობ ბიზნესისთვის. კორპორატიული თავარის კორპორატიული ბიზნესი, თავარია სწორი ვთქვათ, რაოდენობით იქნას აღებული და ჭკვით და პასუხისმგებლობით. სწორედ გასაზღვრული მისი გამოყენება. გეგმა იყო შესაბამისი ამ. ამ შესავლის შემდეგ მე განსაკუთრებულად მიმძაფრდება კითხვა, რომელიც მომდინარეობდა მამუკა ხაზარაძის საკომიტეტო გამოსვლიდან. რწმენის დაკარგვა და ერთგვარი სტერეოტიპის ჩამოყალიბება, რამაც ბიზნეს საზოგადოება ერთგვარად რაღაც ჩარჩოებში მოაქცია. მე ვცდილობ მამუკას პერიფრაზი გავაკეთო, არ ვიცი რამდენად გამომდის ბოლო ეს დღეები, ამბობენ გამოგდისო, მაგრამ თლათ ისეთი მირჩენია, რომ იყოს ამ შემთხვევაში ზუსტი ამონარიდი. და მეორე მხრივ, თამაშ ჩვენ ვხედავთ, რომ დიო თქვენ პირადად ასეთი მსგავსი ბიზნესები ცდილობენ რომ გაუსწრონ იმ განვითარების დონეს, რომელიც არავის არ გვაკმაყოფილებს ქვეყანაში. გასაგებია ეს ბიზნესის ინსტინქტია, ყველას ჩვენი სურვილია რომ განვითარდეთ. სად ჩავიკარგეთ? რატომ მიეცა საშუალება ქართული ბიზნესის, დამოუკიდებელი ბიზნესის ერთ-ერთ თვალსაჩინო წარმომადგენელს გაეკეთებინა ამ ტიპის განცხადება? რამდენად არის იგი თანამონაწილე ამ სტერეოტიპის
ერთგვარად დამკვიდრებისა, რომლის ობიექტი აი აქ ზუსტად მას ვციტირებ 27 წლის განმავლობაში ყველაზე მძიმე ფორმებით ის მისი პარტნიორები და მთელი მისი ბიზნეს ჯგუფი აღმოჩნდა. იცით ძალიან ჩვენ არ ვჯელობთ кейსზე. კი. ჩვენ ვჯელობთ სიტუაციაზე, რომელიც თქვენთან ყოველთვის განსაკუთრებულად საინტერესო სასაუბროა. кейსზე სასაუბრო არის იურისტებთან, ბანკირებთან და ადვოკატებთან ალბათ. მე ესე მესმის. მართალია. იცით გიორგი, ეს ალბათ სათავეს იღებს უფრო ძველი დროიდან ეს გადმონაშთია მე ვფიქრობ, როდესაც ძირითადად სხვილი ბიზნესი გარკვეულ კომუნიკაციაში არის მთავრობის წარმომადგენლებთან სხვადასხვა დონეზე და ეს კომუნიკაცია არის დახურული თითქოს კულუარებში ხდება რაღაცა მორიგება, გარიგება, შეთანხმება და ეს შეთანხმება ხდება არა რაღაც კერძო ბიზნესი, როცა სხვილ ბიზნესზე საუბარი, ეს არის სახელმწიფო დონის საქმეები, ხო? ხო, აქედან გამომდინარე საზოგადოების, როდესაც რაღაცა ინფორმაციას მალავს საზოგადოებისგან საბოლოო ჯამში ეს აუცილებლად გარკვეულ ეტაპზე გამოიწვევს ასეთი ტიპის მოვლენებს. თვითონ ბატონმა მამუკამაც გასცა თავის სიტყვას პასუხი, რომ ასეთ შეხვედრებზე ყველაზე მეტად რასაც ნანობს, თქვა ასეთ რაღაც გარკვეულ კულუარულ შეხვედრაზე მონაწილეობის მიღება. დიახ, ზოგადად ეს არის დიდი პრობლემა ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენ ახლა მე არ წარმოვადგენ დიდ ბიზნესს, ვარ საშუალო ბიზნესის წარმომადგენელი და მე თვითონაც ვცდილობ, რომ ყველა ეტაპზე, როცა კი ჩვენ რაღაც ვითარდებოდით, არასდროს არ შევსულიყავი რაღაც ისეთ სახიფათო დონის კომუნიკაციაში, სახიფათოს გულისხმობ აი ესეთი ფორმის კომუნიკაციაში ჩვენ ვფიქრობდით, რომ ეს იქნებოდა არასწორი. ყოველთვის საჭიროა პირველ რიგში ბიზნესმა ეს კანონს პატივი, მათ შორის როდესაც რაღაცა მსხვილი, ვთქვათ, ბიზნეს პროექტებზეა საუბარი. ვფიქრობ, რომ ეს ის შემთხვევა, როდესაც კარგად უნდა დაფიქრდეს ყველა და ჩვენ ყველა ერთ საზოგადოების წევრები ვართ და ჩვენ ყველამ ერთად უნდა ვაკეთოთ ღიად ჩვენი საქმე, ხო? ღიად და გახსნათ. ბიზნესის ღიაობა ეს მნიშვნელოვანია არა მხოლოდ ფინანსური ანგარიშების კუთხით, რაც უახლოეს ხანში კიდევ უფრო გაფართოვდება და ყველა ბიზნესი იქნება ღია ფინანსური ანგარიშვალდებულების სახელსტანდარტებს გულისხმობს. დიახ, ძალიან კარგია. ძალიან წინგანადგურული ნაბიჯია და ასევე ის გეგმები, რომელიც ბიზნესს გააჩნდეს, ღია ყველაზე დიდი, თქვათ, დამცავი ფარი ადამიანისთვის ბიზნესისთვის ეს არის ღიაობა, სამართლიანობა, გამჭვირვალობა, დიახ. ამაზე დიდი ადვოკატი ბიზნესს და არც ადამიანს არ ეყოლება, ამიტომ მე მოუწოდებ ყველას, რომ აი ამ განსაკუთრებით ამ შემთხვევის მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს შემთხვევა არ დამთავრდება ცუდად თიბისის ბანკისთვის და არც მამუკა ხაზარაძისთვის, დარწმუნებული ვარ, ეს აუცილებლად გაიგოვა და სამართალი იზეიმებს, რა თქმა უნდა ჩვენ სწორედ ბატონო გიორგი თქვენ რომ ჩვენ ხეთ кейსზე დეტალურად ჩვენ ვერ შევეძიებით, მაგრამ აშკარად იგრძნობა ის რომ რაღაცა ტიპის უსამართლობას დაგვაქვს საქმე. რომ არ იყოს ასეთი ბღელვარება არ იქნება ქვეყანაში, არ იქნებოდა კომიტეტო მოსმენები, არის კვალიფიციური პოლიტიკოსები არიან, რომლებიც ხედავენ ამას, შესაბამისად წამოწეს ეს საკითხი და ასეთი დონის მე მგონი განხილვა საკომიტეტო საქართველოს ისტორიას არ ახსოვს, ხო? მე პირადად არ მახსენებ. საპარლამენტო ცხოვრებისთვისაც ძალიან კარგია და მიმაჩნია რომ ერთ კომიტეტზე არ გამოვიდა, მეორეზე შედგა, ესე იგი პროცესი მიდის და ხო ვიზდებით და შესაბამისად დარწმუნებული ვარ რომ არ იმსახურებს არც ასეთი ტიპის ბიზნესი განსაკუთრებით 27 წლის რა პერიოდში მოხდა ბიზნესის დაწყება, ყველამ კარგად ვიცით, როგორ აიდგა ფეხი და ეს ძალიან ცუდი იქნება სხვებისთვის, ვინც ამავე დროს ასეთი თქვა პერიოდში მოგვიწია ბიზნესის დაწყება, ძალიან ცუდი მაგალითი იქნება თუ უსამართლობას დავინახავთ, ეს რა თქმა უნდა გამოიწვევს ძალიან იმედგაცრუებას, როგორც იყო ნათქვამი. ბატონ თამას, თქვენ ახსენეთ კანონი, რომელიც უნდა იყოს დამცავი. აი ამ მთელ ისტორიაში და რომ განვაზოგადოთ ზოგადად ბიზნესებს და სახელმწიფოს წარმომადგენლებს რატომ უწევთ ხოლმე ხშირ შემთხვევაში ერთმანეთთან კომუნიკაცია, არის რამდენიმე გარემოება. ერთი, თავად სახელმწიფოს წარმომადგენლები, რომლებიც შეიძლება იყვნენ ინიციატორები, მეორე, შესაძლოა ბიზნესი თავად იყოს ინიციატორი და მას აწყობდეს ხშირ შემთხვევაში ასეთი ფორმის კომუნიკაცია და მესამე კანონი, რომელიც შესაძლოა არ იყოს სწორედ ფარი თავის მხრივ და ამასაც პრინციპში ნაწილობრივ ადამიანები განსაზღვრავენ, მაგრამ ზოგჯერ ფურცელზე დაწერილი კანონიც არ არის ყველაფრის გარანტი. დღევანდელ სიტუაციაში, დღევანდელ საქართველოში მიუხედავად იმისა, რომ ყველანი თანხმდებით, ალბათ რომ რაღაცა პერიოდს თუ შევადარებთ, წინ გადადგმული ნაბიჯები ფიქსირდება, შუალედებს თუ ავიღებთ, მაინც რა არის უფრო მეტი პრობლემა. ეს არის თუნდაც იგივე ჩვევა, რომ ბიზნესები და სახელმწიფოს წარმომადგენლები ასეთი ფორმით ერთმანეთთან კომუნიკაციით აგვარებდნენ
19 წლების განმავლობაში ეს იყო 20 წლის წინ, 15 წლის წინ როცა იყო, თუ კანონი რომელიც ამ დრომდე არ დახვეწილა და უბრალოდ საჭიროება დგას რომ ბიუროკრატიის მიღმა თუნდაც კარგი საქმისთვის რაღაცეები გადაწყდეს ასეთი უშუალო შეხვედრებით და მოლაპარაკებებით ან მხოლოდ სიტყვით. იცით რა, ალბათ სწორედ ზანეთ თქვენ, იმიტომ რომ ზოგადად ეს ბიზნესის ლობირების კანონმდებლობა ალბათ ჩვენთან არის დასახვეცი და საერთოდ ბიზნესის მონაწილეობა, ჩართულობა პოლიტიკაში. არ ნიშნავს იმას, რომ ბიზნესი პირდაპირ ჩაერთოს პოლიტიკაში, მაგრამ როდესაც არსებობს კანონი, თქვა პოლიტიკური პარტიების დაფინანსების, ხო? და შეხედავთ, მარტივად შეხედავთ, ხო, ისტორიას როგორ ხდება და შედარება, ეს თვალნათლივ აჩვენებს იმას, რომ ბიზნესი არ არის თავისუფალი ამ კუთხით. ხალხით ნამდვილად ვერ დავიწუწუნებთ რაიმე თქვათ ყოველდღიურ რეჟიმში რამაც ვცნობთ, მაგრამ როცა არის საუბარი რაღაცა ესე დიდ საზოგადოებრივ ინტერესზე და ჩართულობაზე, შესაბამისად საჭიროა რომ მეტი ყურადღება მიექცეს ამ კუთხით რა ხდება ბიზნესი როგორ მონაწილეობს. თუ კი შევხედავთ დაფინანსებას თქვათ პოლიტიკური პარტიები, შევხედავთ რომ ბიზნესი მონაწილეობს, საკმაოდ აქტიურად მონაწილეობს, მაგრამ სასწორი გადაწონილია, ხო? იმის მიხედვით, როგორი კონjunქტურაც არის პოლიტიკური, იმის მიხედვით იქცევა ბიზნესი. ხო. ასეთ მონაწილეობას ჯობია საერთოდ არ იყო მონაწილეობა. ხო? ამიტომ ბევრი შეიძლება ბიზნესი არსებობდეს, რომელსაც რაღაც გარკვეული სასწრები აქვს და უნდა რომ გარკვეულწილად ხელი შეუწყოს, ხო, პოლიტიკური ცხოვრების განვითარებას, ხო? ჩვენ ბიზნესს გვაქვს სოციალური კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობა, ხო, საზოგადოების მიმართ, მათ შორის პოლიტიკის მიმართ. თუ რომელიმე ბიზნესს უნდა გარკვეული მონაწილეობა მიიღოს, თქვა, ლეგალურად, ოფიციალურად, მას ამის საშუალება უნდა ქონდეს. საშუალება კანონით არის, მაგრამ სხვა მხრივ არ არის. ამიტომ ხდება ისევ და ისევ რაღაცა ჯგუფების სხვადასხვა დროს, სხვადასხვა მიმართულებით თანამშრომლობა სახელმწიფოს ბიზნეს ჯგუფებს გულისხმობს სახელმწიფოს წარმომადგენლებთან და ეს საბოლოო ჯამში მივყავართ იქამდე რომ თუ რაღაცა მოხდა იქ და რაღაცა გაუგებრობასთან უკვე მოხდება მათ შორის მივდივართ ასეთ დიდ სკანდალამდე, რომელიც ახლა მოვიდა, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აქ ყველა უნდა დაფიქრდეს მათ შორის პოლიტიკური პარტიები, რომ სად არის საფუძველი. მათ უნდათ რომ კონდეთ ხარდაჭერა ბიზნესის წარმომადგენლების, ლეგალურად, ამისთვის საჭიროა ჩვენ დაუჭიროთ ხარი ბიზნესს, რომ დარწმუნებული იყოს ბიზნესი იმ კუთხით, რომ ისინი არიან თავისუფლები, მათ არ არიან შეზღუდული იმაში, რომ თავისი ხარდაჭერა კანონის დონეზე გამოხატონ და თუ არის საჭირო დახვეწა ამ კუთხით, თქვა ლობირების კანონი, ხა ამაზე ნამდვილად არ ვარ იურისტი, როგორ შეიძლება მოხდეს, რომ ლეგალურად ბიზნესმა გარკვეული, თქვა ხარჯი გასწიოს, ისე რომ ღია იყოს ეს ხარჯი და თქვა რომელიმე პოლიტიკურ პარტიამ მოახდინოს რაღაცა კანონის ლობირება ოფიციალურად პარლამენტში და ეს არ იყოს რაღაც ოთახებში გადაწყვეტილების მისაღების საკითხი. ჩვენი საუბრის ბოლო თემად მინდა თქვენ საქმიანი შეხვედრაზე მიმგზავრებით უბრალოდ. ეს კითხვა დავსვათ, ცოტა რიტორიკულია ამ თემაზე, იმიტომ რომ ამაზე ძალიან ბევრი გვისაუბრია ჩვენი მრავალწლიანი ურთიერთობისგან გამომდინარე. თქვენი აზრით, მაინც რატო დუმს ჯამში ბიზნესი ზუსტად ისეთ ხილულ кейსზე რომლის პარტნიორი ფაქტიურად ნახევარზე მეტი ბიზნეს საზოგადოებაა, პირდაპირ ან არაპირდაპირ ამ ბანკისა. ბანკი, რომელიც ქართული GDP-ის უმნიშვნელოვანეს ნაწილს შეადგენს. ჩვენც ბენეფიციარები ვართ ამ პროექტიდან გამომდინარე თიბისის ბანკს გულისხმობ. ბანკი, სადაც დეპოზიტარების 40%-ზე მეტი არის განთავსებული, რაც ასევე თავისთავად რისკია. თემა აჟიოტაჟისა მოხსნილია, მე არ ვიცი ხა ბანკთან დაკავშირებით მეტი რაღაც შეიძლება მოხდეს. ინკრიმინირება დაიწყო ფულის გათეთრებით და ბანკის მთავარი აქციონერები სასამართლოში ჩვენებების მისაცემად დაიარებიან. ანუ თემა, რომ ბანკის რაიმე შეიძლება დაუზიანდეს, უკვე თავისთავად მოხსნილი. მაგრამ ბიზნესი მაინც დუმს. ეს ის ბიზნესია, რომელიც ჯამში, ასე თქვენ ბრძანეთ, 4 წლიან თუ 8 წლიან ციკლში იცვლის მხოლოდ ადრესატს სუბიექტისა, გადამრიცხავებისა, დამხმარისა და ამდაგვარი. მაგრამ ეგეც გასაგებია და არ მივაწერ, მან არ დავსვა მიუხედავად ჩემი ღრმაწმენისა, რომ ეს კონფორმიზმია, მე არ ვსვა ამ წუთში მაგაზე ტოლობის შანსი სხვა პოლიტიკური მოცემულობა. თიბისის ბანკის შემთხვევა განსხვავებულია. და აქ შეიძლებოდა კითხვის დონეზე მაინც მეტად ყოფილიყო. ვინ რამ უნდა დაამსხვრიოს სტერეოტიპი, რომელიც თვითონ ბიზნესმა შექმნა, ამაშიც სრულად გეთანხმებით, აი ამ კულუარული პირადი დღემდე გრძელდება ისეთი დახურული შეხვედრებით, ვიდრე ბოლომდე გამჭვირვალე იქნება ყველაფერი და საკითხები გადაწყდება. როდის შეძლებს რომ ბიზნესი აი შემდეგი ნაბიჯი გადადგას, მიიღო სხვა ტიპის თავისუფლება და ეხლა მან
უბრალოდ უნდა გამოხატოს აზრი, ეს არ არის მხარდაჭერა. მე აქ მხარდაჭერისთვის ჩვენ არა BMG-ის თუ ვინმე თulis რომ მხარდაჭერა ვლაპარაკობთ იმას, რასაც ვფიქრობ. მე დღეს ესე ვთვლი, რომ თიბისი ბანკის кейსზე უნდა მქონდეს ისა საუბრო, რასაც ვამბობ. მაგრამ ბიზნესი მაინც დუმს. ну in general დუმს. იცით რა ეს განსაკუთრებული შემთხვევაა, დამერწმუნეთ გიორგი, არ ყოფილა ესეთი შემთხვევა, ასეთი ფართო მასშტაბის შემთხვევა. ადრე და ალბათ რაღაც გარკვეული დრო ჭირდებათ, რომ გადახარშონ, მოიფიქრონ, ადაპტირდნენ, ხო, გაიაზრონ, აქ მნიშვნელოვანია ამ ადამიანების, თქვათ, ბატონი მამუკას, ბატონი ბადრის, თქვათ, ასევე თქვათ, კომუნიკაცია ბიზნესის წარმომადგენლებთან, რომ მათ აუხსნან. აი აქ ისეთ საჭიროა პირადი შეხვედრები, იმიტომ რომ ყველაფერს შეიძლება ვერ თქვა ტელევიზიით, ამიტომ უნდა მოხდეს ეს კომუნიკაცია ასოციაციის ფარგლებში და განიხილონ ეს საკითხი და თუ და მე გააკეთო კომენტარები ზუსტად ამაზეა საუბარი, არა მხარდაჭერის, არამედ ზოგადად სწორედ რომ წარიმართოს მოვლენები. ჩვენ ყველა ვართ მომხრე იმისა, რომ კანონის წინაშე ყველა ვართ სამართლიანი. მაგრამ კანონი უნდა იყოს ყველასთვის და არა მხოლოდ ერთი ადამიანის, ორისთვიდან სამისთვის, ხო? და არა შერჩევით. და არა შერჩევით. ყველაზე მეტად ყველაზე დიდი პრობლემაა ჩვენს ქვეყანაში, აი კარგად განგვახსენეთ ეს არის შერჩევითი სამართალი, ხო? ეს მოდის და მოდის. შეიძლება სხვადასხვა დროს სხვადასხვა სიმძაფრით ხდება, მაგრამ ეს არ მოხსნილა. ეს არ მოხსნილა ნამდვილად და ყველას გვაშეგრძნება, რომ რაღაცა შემთხვევა რომ მოხდეს და ჩვენც აღმოჩნდეთ შემთხვევაში ასეთ სიტუაციაში, არ გვაქვს გარანტია იმის, რომ სამართალი იზეიმებს ყველა ადამიანის შემთხვევაში. ამიტომ თავისუფალი სასამართლო ეხლა რაც ალბათ გარკვეულწილად ისე მიდის, რომ ყველაფერი სასამართლოს უნდა მივიდეს და ყველას უნდა ქონდეს იმის განცდა, რომ სასამართლო იქნება თავისუფალი და ყველა ადამიანი იქნება გარანტიის ქვეშ იმისა, რომ სამართლიანად მოექცევინა. ამიტომ ვფიქრობ, რომ მე მოუწოდებ, არაფერი აქ საგანგაშო არ არის, ადამიანებად გამოხატონ თავიანთი მოსაზრება ამ კუთხით, რომ არავინ არ დაიჩაგროს უსამართლოდ. და ჩვენ ვართ ბიზნესის წარმომადგენლები და ჩვენ ვალდებულება უფრო მეტი გვაქვს, ვიდრე ჩვეულებრივ მოსახლეობას, იმიტომ რომ გარკვეულწილად ვართ ეკონომიკის მამოძრავებელი ძალა. შესაბამისად, ჩვენი პასუხისმგებლობა ძალიან მაღალია. და ესეა ნამდვილად დიო ამ ფერხულში 2000-ზე მეტი წელიწადია ჩართული არის. მე წარმატებას უსურვებ კომპანიას, მის დამფუძნებლებს, მის აღმასრულებელ დირექტორს თამაზ დაუშვილს და მადლობელი ვარ, რომ მან დილა საქმიანად ჩვეულად ცხადია დაიწყოთ მხოლოდ ამჯერად უკვე სატელევიზიო სტუდიაში და ჩვენ საავტორო გადაცემაში. წარმატებას უსურვებ მას, სტუმარს გავაცილებ, რეკლამის შემდეგ იბრუნდებით. გაძერია ხაზარაძის მიერ გიორგი გახარიას გზავნილად დასახელებულ წერილში უცნობი რჩება, როდის იქნება ლონდონიდან პასუხი ექსპერტიზის, რომელმაც წერილის სწავლობა უნდა დაადგინოს, ესეც უცნობი რჩება. მამუკა ხაზარაძე კი საქალაქო სასამართლოში გამოკითხვის შემდეგ პოზიციებს არ ცვლის. სოფელ შატილში 250 კილოვატი სიმძლავრის ჰესი უნდა აშენდეს. ელექტრომშენებელი ქარხნის თანამშრომლები კუთვნილ ხელფასებს მიიღებენ, დაპირება ქარხნის წარმომადგენელმა გუშინ პრესკონფერენციაზე გასცა. ბიზნესი ახლებით განვაგრძობთ საქმიან დილას. მკითხვა რა წერია იმ წერილში, რომელიც მამუკა ხაზარაძის განცხადებით მას გიორგი გახარიამ გაუგზავნა, ისევ ღიად არის დატოვებული. საქალაქო სასამართლოში პროკურატურის მიერ მოსამართლის თანდასწრებით ხაზარაძის გამოკითხვა ისე დასრულდა, რომ წერილი მედიას არ უნახავს. შესაბამისად, საკუთარი თვალით ვერ გადავამოწმეთ ბიზნესმენის ინფორმაცია, რომ მას შინაგან საქმეთა მინისტრი საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის წინ დაემუქრა. თუმცა ჟურნალისტებმა მოისმინეს რა უპასუხა მათ შეკითხვების საპასუხოდ მამუკა ხაზარაძემ და ის აღნიშნავს, რომ წერილი გადაგზავნილია ლონდონში ექსპერტიზაზე. წერილის ასლი გადავეცი, ასევე გავაკეთე კომენტარები და გამოვედი. წერილში რა წერია, ეს იყოს პროკურატურის კომპეტენცია, რამე თუ კარგად ატარებენ პრესკონფერენციებს, სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ნახე საბჭოთა პროკურატურის მენტალიტეტი. წერილის ორიგინალი გაგზავნილია ლონდონში ექსპერტიზაზე. დიდი მადლობა. ამის შემდეგ უკვე საქმის პროკურორისგან მოვისმინეთ, რომ წერილი, რაზეც მამუკა ხაზარაძე საუბრობს, მან შუამავლის დახმარებით მიიღო, თუმცა არჩილ ყეშელაშვილი აცხადებს, რომ ბიზნესმენმა მასთან შუამავლის ვინაობა არ გაამხილა. უცნობი რჩება, რა ფორმით მიეწოდეს ასევე მამუკა ხაზარაძის ეს წერილი.
ბატონო მამუკა ხაზარაძემ წარმოადგინა წერილი და წარმოადგენა რომ ჩვეულებრივ ფურცელზე კომპიუტერში დაბეჭდილი ტექსტი, რომელსაც არანაირი კომპიუტერით აკრეფილი ტექსტი, რომლის შედგენაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია, აღნიშნულ ფურცელზე არანაირი აიდენტიფიცირებელი ნიშანი არ იყო. ამასთან როგორც მამუკა ხაზარაძემ განმარტა ეს წერილი მას მიეწოდა შუამავალმა და როდესაც ჩვენ ვეკითხებით შუამავალის დასახელებას, ჩვენთვის გაუგებარი მიზეზით მას გააჩნია ვალდებულება რომ დაასახელოს შუამავლის ვინაობა, ჩვენთვის გაუგებარი მიზეზის გამო ის შუამავალს არ ასახელებს. შესაბამისად, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ამ ეტაპზე ამ ქაღალდს, სადაც არის აკრეფილი კომპიუტერზე ტექსტი, არაფერი აიდენტიფიცირებელი საშუალება არ გააჩნია. ამას გარდა პროკურორმა დააზუსტა, რომ წერილი სასამართლოშია და მას შემდეგ რაც ის პროკურატურის გადაეცემა, შესაბამისი საგამოძიებო მოქმედებებიც გატარდება. ფინანსობრივი ხარი ეს წერილი ჯერ ჩვენ არ გადამოგცემია, სასამართლოს აქვს ამ ეტაპზე. სხვა შემთხვევაში ჩვენ ჩავატარებთ ყველა საგამოძიებო მოქმედებას და საპროცესო მოქმედებას, რომ დადგინდეს ამ წერილის წარმომავლობა. როდესაც ჩვენ მივიღებთ ამ წერილს სასამართლოდან და მის შინაარსს უფრო დეტალურად გავიცნობით, ამის შემდეგ ჩვენ დავგეგმავთ მომდევნო საგამოძიებო მოქმედებებს და ჩატარდება ყველა საგამოძიებო მოქმედება, რაც საჭირო იქნება ამ წერილის წარმომავლობის დასადგენად. სხვა ეტაპზე ამ ეტაპზე გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე ვერ გიპასუხებთ. დიდი მადლობა. ახლა სხვა თემებით უნდა გავაგრძელოთ ჩვენ საქმიანი ეთერი. საწურბელის მღვიმესთან მისასვლელი გზის და ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციაზე ტენდერია გამოცხადებული. მღვიმესთან მისასვლელი გზა შედგება ორი მონაკვეთისაგან. პირველი მონაკვეთის სიგრძე 953 მეტრია, სადაც სარემონტო არის ბეტონის საფარი, მეორე მონაკვეთი კი 483 მეტრი, სადაც იგება ცემენტ-ბეტონის საფარი, მსავალი ნაწილის სიგანე კი 4.5 მეტრი იქნება. ასევე ამავე პროექტით გათვალისწინებულია მიერთებების ეზოში შესასვლელი და ლითონისა და მავთულობადი ღობეების მოწყობამ შესყიდვის სავარაუდო ღირებულება კი 713.000 ლარს მცირედით აჭარბებს. პროექტი მსოფლიო ბანკის დაფინანსებით განხორციელდება. დუშეთის მუნიციპალიტეტის სოფელ შატილში მდინარე არღუნზე 250 კილოვატის სიმძლავრის ბეტეხი ჰესი 1 აშენდება, რომელსაც საქართველოს ენერგეტიკის განვითარების ფონდი განახორციელებს. ფონდის ინფორმაციით, პროექტის განხორციელება განსაკუთრებით მნიშვნელოვანია შატილისთვის, რადგან სოფელი არ არის ჩართული ერთიან ელექტროსისტემაში. გამომუშავებული ელექტროენერგია მთლიანად ადგილობრივ მოსახლეობას მიეწოდება. პროექტის ფარგლებში კი საჭირო მომსახურების შესყიდვა მიმდინარე თვეშია დაგეგმილი. თბილისში სამუშაო შეხვედრა სახელწოდებით კერძო სექტორის განვითარებისა და მეწარმეობის სტიმულირება ავღანეთში დაიგეგმა, რომელზეც სამუშაო შეხვედრა ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაციის ორგანიზებით და ავღანეთის ისლამური რესპუბლიკის მრეწველობისა და ვაჭრობის მინისტრის მოადგილის ხელმძღვანელობით დელეგაციის ვიზიტის ფარგლებში გატარდება. ვიზიტის ფარგლებში ასევე დაგეგმილია ავღანეთის დელეგაციის შეხვედრები საგარეო საქმეთა სამინისტროში, იუსტიციის სახლში, შემოსავლების სამსახურში, ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოში და ასევე სააგენტოში აწარმოე საქართველოში. ემალამშენებელ ქარხანაში ბოლო პერიოდში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით ქარხნის წარმომადგენელმა თეატურგიამ პრესკონფერენცია გუშინ გამართა და მან ქარხნის თანამშრომლებს მისცა პირობა, რომ დავალიანება ხელფასების სახით 14-17 მარტს ჩაირიცხება. ჟურნალისტებთან საუბრისას მან თქვა, რომ გაერთიანებული პროფკავშირების ხელმძღვანელ ირაკლი პეტრიაშვილის წერილის შესახებ ინფორმაციას არ ფლობს. საპროტესტო აქციაზე რომელიც ასევე გუშინ გაიმართა, გაერთიანებული პროფკავშირების ხელმძღვანელმა კი ირაკლი პეტრიაშვილმა აღნიშნა, რომ ქარხნის 87% ფლობელს წერილი მისწერა და თანამშრომლობის მდგომარეობა გააცნო. საფოსტო წელში კი ნათქვამი იყო, რომ მზად არიან საომალოდ ახალ ინვესტორთან მოლაპარაკებები აწარმოონ და ქარხნის მუშაობა გააუმჯობესონ. გარდა ამისა, აქციონერი კომპანია ამბობს, რომ გენერალურ დირექტორთან 2019 წლის შრომითი ხელშეკრულება არ გაუფორმებია და თანახმა ახალი ხელმძღვანელი დანიშნოს. საგაზაფხულო აქციების, საჩუქრების და ფასდაკლებების სერია მაღაზიათა ქსელ ისიპარეში დაწყებულია და თუ ჯერ არ შეგირჩევიათ სარვამარტო საჩუქარი მაგალითად საყვარელი ადამიანისათვის, ისიპარი განახლებული კოლექციებით გელოდებათ და არჩევანშიც დაგეხმარებიან. სიახლეებზე სასაუბროთ ახლა მარიამ ადამია გვერდება. ხატია შემოგიასთან ერთად მიესალმები მათ. მე
მე ჩავანაცვლებ ცოტა ხნით. ანა დილამშვიდობის გიორგი. კი ბატონო, მარიამ გისმენთ. დილამშვიდობის მეგობრებო, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ისიპარიდან გერთებით მაღაზიათა ქსელიდან, სადაც გაზაფხულის დადგომას ყოველთვის განსაკუთრებულად ხვდებიან და მომხმარებლებს საჩუქრებს აქციებსა და ფასდაკლებებს თავაზობენ, უფრო კონკრეტულად პირველიდან 10 მარტის ჩათვლით განსაკუთრებული ფასდაკლებები ელოდება მთელი საქართველოს მასშტაბით ისიპარის ნებისმიერ ქსელში მომხმარებლებს და ეს გულისხმობს 20-დან 40%-მდე ფასდაკლებას. გარდა ამისა, ყოველ შეძენილ ნივთზე ისიპარიდან გადმოგეცემათ სასაჩუქრე პაკეტები. თუ რას გულისხმობს საჩუქრები და რას აღის ფასდაკლებებზეა საუბარი, უფრო კონკრეტულად ისიპარის მარკეტინგისა და პიარის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ხატია შემოგიონა შემოგვერთეს პირდაპირ ეთერში დილამშვიდობის ხატია. მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხარ. მე მგონი შენზე კარგად არავინ არ იცის რომ არც რა გავხარდება ქალბატონებს. ამიტომ გითმობთ ეთერს და გითხარი რჩევები ექსკლუზიურად საქმიანი დილის მაყურებლისთვის. დილამშვიდობის მივესალმები საქმიანი დილის ჯერ უპირველეს ყოვლისა წამყვანებს, შემდეგ მაყურებლებს. მინდა რომ ძალიან საქმიანი იყოს ყოველი დილა, ეს იმას ნიშნავს რომ ბევრი დასაქმებული იქნება და ბევრი დასაქმებულს ბევრს ექნება შესაძლებლობა რომ თავის საყვარელი ადამიანი ან საკუთარი თავი გაახაროს. გაზაფხული საერთოდ ქალბატონების დღე თვე არის და მით უმეტეს 1 მარტი, როდესაც ყველანი ველოდებით ამინდის და მიუხედავად, მაინც ფსიქოლოგიურად ვიცით რომ მარტის თვეა და უკვე გაზაფხულდება, დათბება და ავყვავდებით, ასე ვთქვათ. და აქედან გამომდინარე, ყოველთვის ვაძლევთ ჩვენს მომხმარებელს საშუალებას, რომ საგაზაფხულო კვირეულით დავიწყოთ ის განსაკუთრებული აქციები, რომელზეც ახლა მოგიყვებით 1-დან 10 მარტის ჩათვლით, როგორც ყოველთვის თავაზობთ ძალიან დიდ ფასდაკლებას, როგორც თქვით თქვენ 20 მინიმალურია 20-40%-ის საშუალებას. ოღონდ ეს არის ყველა ბრენდზე და ბრენდი 155-ზე მეტია. მაგრამ ეს არ არის ყველაფერი. 3 მარტმა გადასარევად ჩაიარა, მაგრამ წინ ყველაზე მნიშვნელოვანია 8 მარტი, იმიტომ რომ 8 მარტი ყველა ქალბატონისთვის განკუთვნილი დღესასწაულია, ასე რომ მამაკაცებო ახლა მოგიყვებით რა ბენეფიტები გელით იმ შემთხვევაში თუ ისიპარის ნებისმიერ ქსელს ეწვევით 10 მარტის ჩათვლით. ესე იგი ნებისმიერი 100 ლარიდან შენაძენზე მომხმარებელს გადაეცემა ეს არაჩვეულებრივი სუნამოები, ეს გახლავთ ნაფ-ნაფის fashion instinct-ი, არჩევით არის რომელიც მას უნდა, ან მარინა დე ბურბონის რევერენსის ტანის ლოსიონი 150 მილilitrიანი, ნაფ-ნაფის fashion instinct-ი 100 მილilitrიანი, ასევე ბენეტონის არაჩვეულებრივი სუნამო ბლუ ქალბატონებისთვის და მამაკაცებიც, რა თქმა უნდა, არ დაგვეჩაგრებიან და მამაკაცებისთვისაც სუნამო, ეს 100 ლარიდან შენაძენზე. ასევე ყოველ 200 ლარიან შენაძენზე 50 ლარიანი სასაჩუქრე ვაუჩერი ისიპარისგან, რომლის განაღდებასაც იგი 12 მარტიდან დაიწყებს და მარტის ბოლომდე გაგრძელდება. ასევე გადავცემთ ვაუჩერს თეგეტა მოტორსის ფასდაკლების ვაუჩერი და თან ძალიან ბევრი სერვისი არის უფასოდ. ეხლა იცით რომ ტექნათვალიერების დროც მოვიდა და მანქანებსაც ვამზადებთ გაზაფხულისთვის. ასევე ფანტასტიკური კურორტი საირმე, Best Western-ის საირმე არის 250 ლარიდან შენაძენზე. Best Western საირმეს ვაუჩერი, უკან აქვს უკვე თერმულ მომსახურებაზე, ანუ სპა მომსახურებაზე ფასდაკლებები და რა თქმა უნდა ნომრებზეც. ასევე მინდა გითხრათ, რომ 8 მარტს ქალბატონებს ხშირად ტელეფონებსაც შუქნიან ხოლმე შეყარებულები და Apple City-ს სასაჩუქრე ვაუჩერი ასევე, რომელზეც 50%-იანი ფასდაკლება აქსესუარებზე და არა ტელეფონებზე, არამედ აქსესუარებზე ძალიან ბევრი ნივთზე, რომელიც იქ მოიპოვება. ასევე 25%-იანი ფასდაკლების ბარათი ისიპარის სილამაზის ცენტრში ნებისმიერ პროცედურაზე და მინდა გითხრათ ასევე რომ თუ 100 ლარის შენაძენი იქნება მოვლის საშუალებებზე, სახის მოვლის საშუალებებზე, ანუ მომხმარებელს გადაეცემა მშრალი შამპუნი საჩუქრად კლორანისგან. მშრალი შამპუნის მოსახერხებელი რამეა, მაშინ როდესაც ვერ ასწრებთ უცებ თმის ვარცხნილობის შეცვლას ან სახლიდან დრო არ აგაქვთ ან რაღაცა თქო ოპერაცია აქვს ადამიანს გაკეთებული ან წოლიარია პაციენტი და იმ წუთში ვერ ახერხებს თავის დაბარას. შეგიძლიათ იბკუროთ ზუსტად 3 წუთში თქვენი თმა არის ისე როგორც სალონიდან გამოსული. ესაა? ხათია, თქმა უნდა ბრენდული საჩუქრები, ამას ხას გაუსვამ თვითონ ბრენდებისგან მოწოდებული უამრავი საჩუქარი, რომელსაც მომხმარებელს ისედაც გადავცემთ. გარდა ამისა, გვაქვს ახალი შეფუთვები, ისეთივე როგორც ვიტრინებია, გაზაფხულური სასაჩუქრე ქაღალდიც ესეთი გვაქვს, ანუ შესაფუთი ქაღალდი, ჩანთებიც და რა ვიცი, მე მგონი აი მირთმეული საჩუქარი უკვე მოიტანს გაზაფხულს და იმ საგაზაფხულო გადაწყვეტს. კიდევ უფრო რომ გაუმარტივოთ მომხმარებლებს არჩევას, არ ვამარტო საყვარელი ქალბატონების გახარება, ასევე რა სიახლეები გაქვთ ისიპარის მაღაზიაში,
ბრენდები დაემატა ბოლო პერიოდში, ისაც არ ვიცი. სიახლეები ძალიან ბევრი გვაქვს, თუ გვაქვს საშუალება რომ ცოტა წავიდეთ, ახალი ეხლა კიდევ ორი ძალიან საინტერესო ახალი ბრენდი შემოვა, რომელსაც უბრალოდ ეხლა ვერ გავაჟღერებ და ძალიან მალე თქვენ იქნებით მომსწრე თავად და ნახავთ ამ ძალიან საინტერესო ორ ბრენდს, რომელსაც მომხმარებელი კარგად იცნობს და ძალიან ხშირად კითხულობს, მაგრამ მე ისე შეიძლება რომ გადმოვიდე, მაგრამ ჯერჯერობით ვერ ვაჟღერებთ. მინდა გითხრათ რომ ძალიან საინტერესო სიახლეები გვაქვს, თვითონ რობერტო კავალის Florence Amberi, თვითონ ჯერ კიდევ ფლაკონი უკვე ნიშნავს რაღაცა ძალიან ლამაზ ბროლის ვაზას, ხო, აქსესუარ სახლისთვის და ნუ ქალბატონებს ძალიან უყვართ, ხოლმე მე აქვე ვისარგებლობ შემთხვევაში აუცილებლად ვიპყრობ, იმიტომ რომ ძალიან მომწონს და კამერასაც ვაპყრობ, რომ ეს სურნელი ტევე პირველამდე მივიტანო. ასევე სიახლეები იმდენად ბევრია, რომ ხომ ვცდილობ რომ ძალიან მალე მოვასწრო. ყველაზე მოთხოვნადი რა არის ხომ წლები უკვე ჩართული ხარ და ამ დღესთან ეხმარები მამაკაცებს ამ დღეს აურჩიან საყვარელ ქალბატონებს. რას არჩევენ ხოლმე როგორც წესი და რა არის მოთხოვნადი ბაზარი? მოთხოვნადი ბრენდები, ნუ რა თქმა უნდა, ნარცისო როდრიგესი, რომელზეც აი შეგვიძლია იქ მივბრძანდეთ და ნახოთ, აი ნახეთ წითელი შეფუთვის ზემოთ, ეს არის სრულიად ახალი სიახლე, რომელიც ზუსტად ერთი კვირაა შემოვიდა ისიპარის მაღაზიათა ქსელში. ეს არის Pure Mask-ი, ნარცისო როდრიგესის For Hair-ის ხაზიდან. იცით რომ ორითვის მას ორი ხაზი აქვს, For Hair-ი და ნარცისო, ანუ როგორც მომხმარებლები არჩევენ, გრძელი ფორმით და ოთხკუთხედი ფორმით. სულ ორითვის წინ შევთავაზეთ ნარცისო რუჟ, ანუ წითელი და ეხლა For Hair-ის ჯერიც დადგა. ეს არის ის სუნამო, რომელიც უკვე 12-13 წელია პირველობას და არავის უთმობს ქართველ გემოვნებიან მომხმარებლებში. ნუ არ შემიძლია არ აღვნიშნო და თუ გვაქვს საშუალება რომ იმ ულამაზეს კუთხესთან გადავიდეთ, ეს გახლავთ რუსთაველის პირველში მდებარე ისიპარის მაღაზია, სადაც ეხლა ჩვენ ვიმყოფებით თავისუფლების მოედანზე. ეს არის ერთადერთი წერტილი მთელ საქართველოში, სადაც კომპანია შანელმა საკუთარი ავეჯი განათავსა და ეს თლიანად ეს ბოძი. სტენდი შანელის. ხარეს ეს გახლავთ შანელის ოფიციალური სტენდი, რითაც ძალიან ვიწონებთ თავს და რომ შემოდიხარ, არ შეიძლება ყურადღება არ მიიპყროს მომხმარებლის და რა თქმა უნდა, ისედაც მომხმარებელი, რომელიც შემოდის, თუ ყოველი არა, ყოველი მეორე მაინც კითხულობს შანელს. და სხვათა შორის შანელშიც გვაქვს ძალიან საინტერესო სიახლე, ოტანდრის ახალი ვერსია, ოდე პარფიუმი, თან გაზაფხულია, ნახეთ როგორი სარეკლამო ბანერი აქვს, იცით რომ შანელის შანსის ხაზი ეს არის გოგო ქალბატონებისთვის, რომელთ არ უნდა გაუშვას შანსი არასოდეს და თუ თქვენ ჯერ არ მოგეცათ შანსი ამ არომატის ფკურობის შემდეგ შანსი აუცილებლად გაჩნდება. ძალიან ბევრი სიახლეა ასევე დეკორატიულ კოსმეტიკაში შემიძლია დავდგე კიდევაც და გაჩვენოთ აუცილებლად. ნუ ეს არის ასარჩევი მომხმარებლისთვის დეკორატიული კოსმეტიკა და ახალი კოლექციაც რა თქმა უნდა გვაანებიურებს კომპანია შანელი და ეს გახლავთ მაკიაჟის და მოვლის კუთხე, სადაც თვითონ მომხმარებელია, როგორც მე ეხლა შემიძლია ვთქვათ დავჭდე პროფესიონალთან ერთად, შანელის წარმომადგენელთან ერთად ამ ფანტასტიკურ ბრენდირებულ კუთხესთან დადგება და შეუძლია რომ პროფესიონალმა გაუკეთოს მაკიაჟი და ისე წავიდეს სამსახურებში ან შეხვედრაც გელოდებით, 7 მარტსაც გელოდებით, ნუ დღესაც გელოდებით და 10 მარტის ჩათვლით ყველა მომხმარებელს აქვს საშუალება, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ დიდი ფასდაკლებით შეიძინოს პროდუქცია, მიიღოს უამრავი საჩუქარი პროდუქტს, უნამოზეა საუბარი საჩუქრად და თუ მამაკაცი იქნება, შეუძლია საკუთარი თავისთვისაც აირჩიოს და ფაქტიურად მოგებულის დარჩეს ტანის ლოსიონი, მშრალი შამპუნი, საირმე საირმეს ვაუჩერი, თეგეტა მოტორსის ფასდაკლების ვაუჩერი, Apple City-ის ფასდაკლების ვაუჩერი, ისიპარის სილამაზის სალონის ვაუჩერი და რა თქმა უნდა, ყოველ 200 ლარზე 50 ლარიანი ისიპარის სასაჩუქრო. ხათი, აქ შევახსენოთ მაყურებელს, რომ აქციები და ფასდაკლებები ყოველთვის არის მაღაზიაში, თუმცა განსაკუთრებული მაინც პირველი კვირეულია, 1-დან 10 მარტის ჩათვლით, როდესაც 20-დან 40%-ამდე ფასდაკლებები. ეს ახლა ესეთი მე ხარ 13 წელი ამ კომპანიაში მუშაობ და ესეთი უპრეცედენტო დახუნცული აქცია ახალი წლის მერე ჩვენ არ გქონია და წელსთან რაღაცა განსაკუთრებულია. ძალიან ბევრი ბენეფიტი აქვს მომხმარებელს და ძალიან ბევრი საჩუქარს ვაძლევთ და რა თქმა უნდა ჩვენ დავამთავრებთ 10-ში ამ აქციას და მერე უკვე ვემზადებით ჩვენი დაბადების დღისთვის 29 მარტს ისიპარი 24 წლის ხდება და ამის შესახებ რა თქმა უნდა მერე უკვე მოგვიანებით მოგიყვება. ცალკე გავაშოქოთ. მზადება. მადლობა ხატია რეკომენდაციების
მოგზაურობისთვის, რჩევებისთვის მემაყურებელს შევასწრებით, რომ ხატია შემოგია იყო ჩვენთან ერთად და პირველიდან 10 მარტის ჩათვლით არის ისი პარიზში განსაკუთრებული ფასდაკლებები, ასე რომ იჩქარით თუ კი გინდათ რომ საყვარელი ქალბატონები ან თუნდაც მამაკაცები გაახაროთ საკმარტოდ ან ის შემდეგ. მადლობა მარიამ, ვინ თუ არა შენ მიშველიდი, თორე ჩვენს არაჩვეულებრივ ხატია შემოგიას მინდა გადასცე რომ მარტი არ არის ექსკლუზიურად ქალბატონების თვე, მარტი შეიძლება ფინანსურად ძალიან მძიმე თვე არის მამაკაცებისთვის, მაგრამ პასუხისგებლიანი მამაკაცებისთვის წელიწადში 12-ვე თვე არის მძიმე, მაგრამ კი ბატონო, ვადასტურებ თუ გინდათ არ გადარჩენა 10 მარტამდე უნდა ეწვიოთ ისი პარის არაჩვეულებრივ ქსელს და თეგედან დაწყებული საერთმეზე საგზური დამთავრებული, კიდე უამრავი რაღაცა დაგხვდებათ, მე მგონი ისი პარემ რაღაც შეიცვალა პროფილი არაჩვეულებრივი სუნამოების ურიცხვი პალეტის მიღმა კიდევ ბევრი რამ დაგხვდებათ. წარმატებები ქართულ ბიზნესს, წარმატებები ისი პარის და ახლა კიდევ ერთი თემა, რომელიც პირდაპირ აი ამ თემაშია. ქალების დომინაცია იქნება, ვიდრე Forbes-ი უმდრესი ქალების სრულ სიას განახლებს, იქამდე დოზირებულად რეიტინგის ლიდერი გაგვიმხილა და ფრანსუა ბეტანკურ მეიერსი დაასახელა. გამოცემა წერს, რომ მეიერსის ქონება წინა წელთან შედარებით 7 მილიარდ 100 მილიონი ამერიკული დოლარით არის გააზრდილი. Forbes-ი კი ამ ზრდას კომპანია ლორეალის წარმატებას უკავშირებს, რომელსაც ლორეალის მენეჯმენტმა გასულ წელს მიაღწია. დეტალები ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში უნდა ვნახოთ. კოსმეტიკური იმპერია ლორეალის მემკვიდრე და ამავე კომპანიის დირექტორთა საბჭოს წევრი ფრანსუას ბეტანგურ მეიერსი 49 მილიარდ 300 მილიონი ამერიკული დოლარით მსოფლიოს ყველაზე გავლენიანმა გამოცემა Forbes-მა ყველაზე მდიდარ ქალად აღიარა. ხოლო რაც შეეხება საერთო რეიტინგს, მეიერსი ამ შემთხვევაში მხოლოდ მე-15 ადგილს დასჯერდა. გასულ წელთან შედარებით ბეტანგურ მეიერსმა თავისი ქონება 17%-ით გაზარდა, რომელიც Forbes-მა კომპანიის წარმატებულ და საქმიან წელიწადს დაუკავშირა. ბეტანგურსა და მის ნათესავებს იმპერიის აქციების 33% ეკუთვნით. ხოლო მეიერსის ქონების 90% ლორეალის აქციებზეა მიბმული. 2019 წელს კომპანიის გაყიდვები ბოლო 10 წლის განმავლობაში ყველაზე მეტად გაიზარდა. საერთო შემოსავალმა კი 30 მილიარდ 600 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. ყველაზე მეტი შემოსავალი ლორეალმა აზია წყნარი ოკეანეთისა და ჩინეთის ბაზრებიდან მიიღო. ამ ეტაპზე ბეტანგურ მეიერსი პარიზში ცხოვრობს და საოჯახო ფონდ ბეტანგურ შულერ ფაუნდეიშნს მართავს და აფინანსებს ხელოვნებისა და სამეცნიერო პროექტებს. ეხმარება აუტიზმით დაავადებულ ბავშვთა ოჯახებსაც. ამ ყველაფრის მიუხედავად ფრანსუას ბეტანგურ მეიერსი მხოლოდ შარშან მოხვდა უმდიდრესი ადამიანების სიაში. თუმცა მისი გვარი მსოფლიოში უკვე დიდი ხანია ყველასთვის კარგად ნაცნობ. ბრენდ ლორეალს უკავშირდება. ფრანსუას ბეტანგურის მსგავსად ყველაზე მდიდარი ქალის ტიტულისთვის დედამისი ლილიამ ბეტანგურიც იბრძოდა. ბოლო 10 წლეულის განმავლობაში ყველაზე მდიდარი ქალის პოზიციაზე სხვადასხვა კორპორაციების წარმომადგენელი ქალები ლიდერობდნენ. თუმცა ბოლო მონაცემებით ფრანსუა ბეტანგურ მეიერსის ქონება 2018 წლის ყველაზე მდიდარი ქალის ელის უოლტონის ქონებასაც გადააჭარბა. დეკორატიულ კოსმეტიკას და სუნამოს ლახანი შევეშვებით, მაგრამ დაარწმუნებული ვარ ქალებისთვისაც საინტერესო თემაზე გავაგრძელებთ საუბარს, ისე როგორც მამაკაცებისათვის. სადაზღვო სფეროში არსებობს გარკვეული გამოწვევები, რომელსაც სპეციალური მიდგომები სჭირდება, რათა მოქალაქეებმა მიიღონ სრულყოფილი სერვისი და ხელი შეუწყონ ქვეყანაში სადაზღვო სფეროს კიდევ უფრო განვითარებას. ამ არგუმენტის და კომენტარით წარადგინა დაახლოებით 1 თვის წინ დავით ონოფრიშვილი საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა, რომელიც სულ მალე ჩვენი სტუდიის სტუმარი იქნება და მაყურებელთან პრემიერ-მინისტრის ხელმოწერილი განკარგულებით ონოფრიშვილმა დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახური 15 თებერვალს ჩაიბარა და პირველივე კომენტარი, რომელიც ამ თანამდებობაზე დანიშვნისთანავე მან მედიასთან ცხადია გააკეთა, ის ამბობს შემდეგს, თითქმის ვციტირებ, ეს სამსახური ზედამხედველობის ფუნქციას უნდა ასრულებდეს ისე, რომ ბაზარი რეალურად განვითარდეს და სადაზღვევო კომპანიები და მოსახლეობა ანუ მომხმარებლები კმაყოფილი იყოს. როგორ აპირებს ამ გამოწვევას უპასუხოს, რა გეგმებით არის სამსახურის ხელმძღვანელად წარმოდგენილი ბატონი დავითი ამ მიმართულებით სწორედ მასთან ვიწყებთ საუბარს. დიახ, დავით ონოფრიშვილი დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახურის უფროსი არის ჩვენი საქმიანი დილის სტუმარი დღეს. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. მე ძალიან გამიხარდა თქვენი ამ თანამდებობაზე დანიშვნა. ზოგადად არ ვმალავთ ხოლმე ჩვენს ემოციებს და მიხარია რომ ამას ნელ-ნელა ყვება სხვა შედარებით პასუხისმგებლიანი მედიაც. მიზეზს ვიტყვი, გამოცდილება, ცოდნა, რომელიც პირადად თქვენ გაქვთ, მგონია რომ ძალიან დაეხმარება თავარ პრობლემას, რაც ზოგადად დღევანდელ ბიუროკრატიაშია შექმნილი და ბიუროკრატიაც იმედია ვასწავლეთ ხალხს, რომ არ არის რაიმე საძრახის სიტყვა.
გადაწყვეტილებების მიღებაში. გონია რომ ამას მოვისაკლისებთ. ზოგადად და ეს არ არის მხოლოდ ამ შემთხვევაში დაზღვევის თემა. თუმცა, ბატონ დავით, აქამდე მოსვლა თქვენი უკავშირდება თუ არა ეს პირდაპირ გამოძახილს საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურზე, როცა იყო ძველი გამოცდილი ადამიანების, პოლიტიკოსების ჩართულობა, თქვენი მიბრუნება კასპში და სრულიად ახალი შედეგები, რაც დაიდო თქვენს წინა სამაჟორიტარო ოლქში და არის თუ არა ეს ლოგიკური გაგრძელება იმ ბაგაჟის და იმ პორტფელის პიროვნების, როგორც ონოფრიშვილი არის, რომ ამ თანამდებობაზე მოხდა. აი, რა ტიპის ამ შემთხვევაში კომუნიკაცია იყო? მე არ გულისხმობ ამ შემთხვევაში მხოლოდ პარტიის ხელმძღვანელს, ბიზნესამბებს, გულისხმობ პოლიტიკურ ძალას, რომელიც დღეს ქვეყანას მართავს. ალბათ გარკვეულწილად რაღაც რო გითხრათ რომ ხება და მაინც ამიტომ მოხდა ეს ხმარო ესეთი იყოს არა ნუ რაღაც 1-2 წელი უბრალოდ კერძოთ ვიყავი რაღაც საკონსულტაციო სხვადასხვა ტიპის ასე სამუშაოს ვასრულებდი მოგესალმება და ნუ მე კავშირი მე ქალბატონ სალომეს დავეხმარე მე როგორც შემდგომ მაჟორიტარი დეპუტატი ვიყავი და ცხადია ჩემი ამორჩეველი წყავს და ჩემი გავლენებიც არის იქ და ნუ მე პრინციპულად ჩავთვალე რომ ამ შემთხვევაში ეს იყოს ორი მოქალაქეობრივი პოზიცია. ქალბატონ სალომეს ხარდაჭერა იმ მომენტში და იმ გარემოში რაც დღეს ვიმყოფებით. ხოლო შემდგომში ეს მაშინვე არც ყოფილა, მაგრამ რაღაც პერიოდის მერე უკვე წლის ბოლოს თუ წლის დასაწყისში გარკვეული კომუნიკაცია შედგა რომ რაიმე ასე ვთქვათ რა შეიძლება და მე დავხმარებოდი ვთქვათ სახელმწიფო სამსახურში ზოგადად და ბოლოს ესე შეჩერდა, იმიტომ რომ დაზღვევასთან ახლა მე შეიძლება გიორგი შენც არ გახსოვს, მაგრამ დაზღვევის კანონი, რომელიც 1997 წელს მივიღეთ, ისე ჟღერს უკვე ომამდე. ამ კანონის ავტორი მე ვარ, ძირითადი ავტორი. პირველი 95-99 წლის პარლამენტში, როცა მე ვიყავი კომიტეტის თავმჯდომარე ეკონომიკური პოლიტიკის და რეფორმების, ბევრი კანონები მივიღეთ. მაშინ საქართველოს რამდენიმე წლის დამოუკიდებელი ქვეყანა იყო და საკანონმდებლობაზე პრაქტიკულად არ არსებობდა. და მაშინ ნოუ-ჰაუს ფონდიდან ყავდა ჩვენ მოწვეული საკმაოდ ცნობილი ექსპერტი და მისი მეშვეობით დაახლოებით 1 წელი ვემზადებოდით ამ დაზღვევის ზოგადი ფუძე კანონის მიღებისათვის. და შემდგომში ეს სამსახურიც იმ კანონით შეიქმნა დაზღვევის სახელმწიფო ზედაპირველობის სამსახური, რომელიც დაახლოებით 2005 წლამდე იყო. და საკმაოდ ნორმალურად ფუნქციონირებდა, ნუ ზოგადად ახლა ეკონომიკური გარემო სხვა იყო, მოგეხსენებათ და მარტივი არ იყო, მაგრამ შემდგომში ესეთი გადაწყვეტილება მიიღეს 2005 წელს უკვე ეს ნაციონალური მოძრაობა რომ მოვიდა იმ დროს ეროვნულ ბანკს შევერთეს ესეც და ფასიანი ქაღალდების და ამის შემდგომ რაღაცა ეს როლი დაკნინდა ზოგადად რეგულირების როლიც გარკვეულწილად დაკნინდა ბაზარიც ისე ვერ განვითარდა ნუ ფასიანი ქაღალდების ბაზაზე აღარ ვაბობ საერთოდ მოკვდა მე მგონი ის რაღაცა სუნთქავდა ასე ვთქვათ იმ დონეზე რაც საქართველოს მასშტაბის ქვეყანა და რაღაც პერსპექტივები იყო 100 მილიონი ლარამდე იყო მაშინ გაყიდვები და ახლობებით ნუ იდეაში რაღაც ფასიან ქაღალდებზე წამიერი გადახვევით შეიძლება ითქვას რომ მაგ სტრუქტურულმა გადაწყვეტილებამ განვითარება ფაქტიურად შეაფერხა ხო ბოლომდე კი ჩემი აზრით ესეა და როცა ახლა 2012 წელს უკვე კოალიცია საქართველოს მე მომიწია გავხდი საფინანსო ბიუჯეტის კომიტეტის თავმჯდომარედ ამირჩიეს და სხვადასხვა ასე ვთქვათ კანონების მიღებისას ეს სამსახური ისევ გამოვიყვანეთ ეროვნული ბანკიდან და 2013 წელს ფაქტურად თავიდან შეიქმნა უკვე ეროვნულ ბანკს გარეთ და ამოქმედა საკმაოდ კარგად მაგალითად მოზიდული პრემია ესე იგი არის დაახლოებით ახლა 550 მილიონიანი ბაზარია და შარშანი იყო 450 100 მილიონიანი ზრდა არის მაგრამ 100 მილიონიანი ზრდა გამოიწვია კანონი რომელიც მიღებული იყო უცხოეთიდან შემოსული მართლების სავალდებულო დაზღვევაზე ამაზე მე შეიძლება ჩაუღრმავდე და ამან ცხადია უცბად აწია. ეხლა შემოდის შემდეგი მესამე პირის სავალდებულო დაზღვევა და აქაც შეიძლება მეორე სიტყვა უფრო თქვა ისე რომ მოსახლეობისთვისაც გასაგები იყოს რაზეა ლაპარაკი. ცხადია ესეთი შემოსვლებით ბაზარი იზრდება და ასე მოგება კომპანიების არის სადღაც 40 მილიონს აჭარბებს 2018 წელს. იზრდება ბატონო დავით, მაგრამ მე ისე ვიცი ეტამი და გავიხსენ რომელიც გიორგი გარკვეული პერიფრაზით მოიყვანოთ, ისე
თქვენ პირველივე დღეებში თქვით, რომ უნდა იყოს ბიზნესიც კმაყოფილი და მომხმარებელიც. თქვენს დანიშნავთ, რამდენიმე თვით ადრე საკმაოდ აქტიურად ვნახეთ სადაზღვევო სექტორის წარმომადგენლების პრეტენზიები ბანკების მიერ შექმნილი სადაზღვევო კომპანიებს და ბანკებთან აფილირებული და ასოცირებული კომპანიების მიმართ. აი ამ ნაწილს განცხადებები, რომელიც ისმოდა პრესკონფერენციებზე. აი ამ ნაწილზე მინდა თქვენი ან პირველი რატომაც ეს გამახსენდა, როდესაც თქვენ ეს კომენტარი გააკეთეთ, რომ თვითონ სექტორი იყოს კმაყოფილი და მომხმარებელიც იყოს კმაყოფილი. თქვენ როგორ უყურებთ ამ სიტუაციას პირველ რიგში? რა ხდება დღეს ბაზარზე? რამდენად არის კომპანიები გარკვეული თქვათ კიდევ უფრო მსხვილი კომპანიების მხრიდან მხარდაჭერილი და იკეტება თუ არა ბაზარი ამ სიტუაციაში და რამდენად ეთანხმებით იმ პრეტენზიებს, რომელიც კომპანიების ნაწილის მხრიდან ჩვენ მოვისმინეთ გასული წლის მიწურულს. დიახ, მე შევხვდი ასოციაციას თელრი კომპანიებსაც ეს მიმდინარეობს ეს პროცესი მოგიხსენებათ 3 კვირა ჯერჯერობით რაც ამ თანამდებობაზე ვარ რომ მე დეტალურად მინდა ვიცოდო ერთიანად პოზიცია რაც არის თუ არის თქვენ რისაკითხებში ერთიანი პოზიცია აქვს და ერთად გარკვეულწილადი ანტაგონიზმი არის რა თქმა უნდა იმ 17 კომპანია ამ მომენტში ლიცენზირებული 15 კომპანია რომელსაც ბანკთან პრინციპულად არ აქვს შეხება და 2 რომელსაც ბანკთან აქვს ბანკის დაარსებულია და ბანკის გარკვეულწილად გავლენა თავისთავად არის და ეხლა ჩვენი როლი როგორც რეგულირებადის ის არის რომ აი ახალი პროდუქტის რო შემოვა ნამდვილად არ გვინდა დავინახოთ ჩვენ ფუნქციებშია რომ კონკურენცია იყოს ბაზარზე როცა კონკურენცია მოხმარებელი უფრო კმაყოფილია თავისთავად და როცა მონოპოლიზმი ან ოლიგოპოლიზმი ან რაღაც სხვა ფორმები 2-3 კომპანიის ხელში მაშინ პროდუქტის ხარისხიც უარესდება და ფასიც უარესდება ამიტომ ეს არის ჩვენი მიზანი ის არის რომ მაქსიმალურად დაცული იყოს კონკურენცია და ეხლა ეს დანარჩენი კომპანიები ნუ იცით მათ პრესაშიც აცხადებენ და ასოციაციაშიც თვლიან რომ ბანკები როცა იყენებენ უკაცრავად ბანკთან არსებული სადაზღვევო კომპანიები იყენებენ გარკვეულ ბანკის რესურსებს მონაცემებს და ამით უპირატესობა გააჩნია ნუ ბოროტად ხო ჩვენი მიზანი ხა მე ამ შეხვედრაზე ერთი უთხარი რომ იქნება რამენარად ახლა ახალი პროდუქტი რო გამოდის ეს ცხადია იმაზეა ლაპარაკი იმიტომ რომ ბანკ შეუძლია უცბად თავის მომხმარებლები რამდენი ყავს უცბად შეატყობინოს ან იქვე რაღაცა მეთოდებით ლოგიშენ სერვისი კონკრეტული ხო ისეთი სერვისი რომელსაც სხვა ვერ სთავაზობს აი ამაზეა ლაპარაკი რამდენად ბანკებთან არსებულ ამ კომპანიებს სადაზღვევო კომპანიებს უნდა კონდეთ ის უპირატესობები რომელიც ბანკი აძლევს მათ და ბანკის ის ინფორმაციული ბაზა და ის კლიენტურა რაც ყავს მაგ ხადია ამაში ისინი ერთი კერე შეგო 2-3 ნაბიჯი წინ არიან აი ამაზე მიდის ახლა მსჯელობა და ვნახოთ მე მგონია რომ რაღაცა კონსენსუსის მიღწევა შეიძლება თავარია რომ ვიღაცის დომინაცია ბაზარზე არ იყოს რაღაც 20-30-40%-მდე ეს ნამდვილად დაარღვევს რეალურ მდგომარეობას ზოგადად ჯანსაღია, იმიტომ რომ ეს რეგულირება ყოველთვიური ანგარიშგებები არსებობს. ნუ თავისთავად წლიური ანგარიშგება, რომელიც ახლა ჩააბარეს მათ. მიდის მონიტორინგი, ჩვენ სამსახურს შეუძლია ისინი დააჯარიმონ. ну გააფრთხილონ ჯერ რა თქმა უნდა ეს დრაკონული მეთოდებით არ ხდება ჯერ ვაფრთხილებთ მე ვაჯარიმებთ აი ეს დადგენილი კაპიტალი მაგალითად ეხლა არის ყველას აქვს უკვე 4 მილიონი ლარი არის და 2020 წლის ბოლოს უნდა იყოს უკვე 7 მილიონამდე გაიზარდოს მინიმუმ კაპიტალი რომელიც ასე ვთქვათ გაყინულია და დარეზერვირებული არის ამიტომ ეს კომპანიები იზრდებიან კონკურენციაც მეტნაკლებად არის ჯანმრთელი და იმედს ვიქონიებ რომ აი ესეთი პრობლემატური საკითხები რაღაცნაირად უფრო დავაბალანსოთ და ვცდილობთ ამის გაკეთებას თქვენ კიდევ ერთ კომენტარში ამბობთ რომ ზედამხედველობის სამსახური გადადგამს ყველა ნაბიჯს იმისათვის რომ ყველასთვის იყოს თანაბარი პირობები იმისათვის რომ განვითარება შეძლოს სადაზღვევო სექტორმა რა ნაბიჯებს გულისხმობთ ამაში რა შეიძლება იყოს თქვენი სამსახურის მხრიდან გადადგმული და გაკეთებული იმისათვის რომ ვთქვათ ის განსხვავებები ის განსხვავების სასტარტო პოზიციები დღეს თუ ავიღებთ რაღაცა არსებულ სიტუაციას სასტარტო პოზიციად იყოს თანაბარი ყველასთვის
ხო, ну ჩვენ ჯერ ეს ერთი ვიცოდეთ სრულად ბაზრის სურათი, რა თქმა უნდა, რა ხდება ბაზარზე, როგორი კონკურენცია, ერთი რეალური სურათი, შემდგომში საკანონმდებლო ცვლილებებითაც შეიძლება შეგებელოთ თქვენგან ინიცირებას? ეხლა ეს ბანკების მიმართ ჩვენ არ გვინდა ეხლა ისე შევზღუდოთ, რომ აუგრძალოთ საერთოდ, მაგრამ რაღაც შეიძლება მინი რეგულირება ისენიც ამბობენ, ეხლა ესე არ არის, რომ ამბობენ, რომ ჩვენს გვინდა თანაბარი ასეთად პირობები, რაღაც ოპერაციობა შეიძლება გვაქვს, მაგრამ ვეცდებით, რომ აი დავილაპარაკებთ ერთმანეთშიც და ვეცდებით, რომ რაღაცა ნიველირება გავაკეთოთ, ну ანუ არ გამოვიყენოთ მე. ამას ეხლა მარტო სიტყვის ფასის გარდა უნდა კონდეს აი როგორ მოხდება ეს, ანუ ტექნიკური დეტალები და ამაზე მიდის. სწორედ ეს მაინტერესებდა, თქვენ სამსახურს რისი, თქვა ბერკეტი აქვს, რისი გეგმა გაქვთ, როგორ წარმოგიდგენიათ, რომ თქვენ გახდებით საკანონმდებლო წინადების ინიციატორი თუ მედიატორი იქნებით ერთგვარად ჩვენ მედიატორიც ვიქნებით და თუ საჭირო ეს უფლებამოსილება ისედაც გაგვაჩნია საკანონმდებლო ინიციატორი. ჩვენს გაგვაჩნია ხა მთავრობაც უყურებს. ჩვენ კი ვართ ანგარიშვალდებული მთავრობასთან, მაგრამ მთავრობის პოზიციაც მნიშვნელოვანია, პარლამენტის პოზიცია აი ამ ბაზარზე როგორ უყურებენ თქვათ ბანკებთან მიმართებაში ზოგადად. Ну მე მგონია დარეგულირება შესაძლებელია და ვნახოთ, იმიტომ რომ ეს ამ თვეებში მეტნაკლებად გადასაწყვეტი საკითხი, იმიტომ რომ კანონი რომელიც არის სამოქალაქო პასუხისმგებლობის, ეს კი ყველა ის ავტოსატრანსპორტო საშუალება, რომელიც რეგისტრირებულია საქართველოში. მისი მძღოლი არის სავალდებულოდ უნდა დაეზღვიოს სამოქალაქო პასუხისმგებლობის სავალდებულო დაზღვა, ცოტა ვრცელი სათაური ქვია, რაც ნიშნავს, მე გადავხდები უკვე ამ იმაზე, იმიტომ რომ რაც ნიშნავს, რომ შემთხვევითობის გამო უნებლიეთ თუ გარკვეულწილად სხვადასხვა მიზეზის გამო მძღოლმა ასე შექმნა ავარიული სიტუაცია და დააშავა მეორე მხარეს მანქანა ამ გზავრი ანუ ქონება ამ შემთხვევაში სადაც დაზღვეული არის მზღვეველი ამ დროს ამ მანქანის ვისთანაც დაზღვეულია ის აანაზღაურებს ზარალს ორი ტიპის ზარალი ერთია სიცოცხლესთან დაკავშირებული და ჯანმრთელობასთან დაკავშირებული ზარალი, რომელიც ერთ ადამიანზე მაქსიმუმ 30,000 ლარია და ჯამურად ხო შეიძლება რამდენიმე ადამიანი დაზიანდეს 300,000 ლარამდე შეიძლება გადაიხადოს ხო ძიმე შემთხვევები როცა თქვა როცა რამდენიმე ადამიანი მოყვება და მეორე მხრივ ერთი მხარე ეს არის მეორე მხარე თვითონ მანქანა რაც დააზიანა იმის ანაზღაურება 25,000 ლარამდე და აქაც მაქსიმუმი 50,000 ლარია. ანუ საკმაოდ სერიოზული ასე ვთქვათ ასანაუზღაურებელი თანხები არის, რაც უნდა გაიღოს სადაზღვევო კომპანიებმა. ეს ისეთი რამე არის, მე საერთოდ მინდა ვთქვა, რომ ეს სავალდებულო დაზღვევა, ესე იგი მესამე პირის მიმართ TPL-ს ეძახიან third party liability მესამე პირის მიმართ ეს აუცილებელია, იმიტომ რომ ადამიანი როცა და ჩვენ ცნობიერებაში უნდა ჩაჯდეს ნელ-ნელა, როგორც საზღვარგარეთ არის, რომ ადამიანი როცა მანქანას ყიდულობს, იცის რა ხარჯები უნდა გაწიოს, ხო? იცის რომ საწვავს თუ არ ჩაასხავს, ეს მანქანა ვერ ივლის. ესე იგი საწვავის ხარჯი რაღაცნაირად თვეში, დღეში თუ წლიურად უნდა კონდეს განსაზღვრული. ასევე რომ მანქანას უნდა ტექნიკური მომსახურება, შეიძლება რაღაცა გაუფუშტეს, საბურავი ან სარკე რაღაცა გაიფხაჭროს, ან იქაც ხარჯები მიდის. ასევე უნდა ადამიანმა იცოდეს, რომ როცა მანქანაზე ჯდება, მას უნდა კონდეს დაზღვევა. იმისი ან უნდა იყოს დაზღვეული, რომ თავისი შეცდომის გამო ვიღაცა რო დააშავა, ან ქონება დაუშავა, ის ანაზღაურებული იქნება და რეალურად ეს არ გადავა მისი ოჯახის ქონებაზე, ფინანსებზე, როცა ხშირია ახლა იცით ამ ავარიების დროს შეხლა-შემოხლა და გამწვავება სიტუაციების და მე რეალურად მოთხოვნა ზარალი და უამრავი უბედურება. ეს ყველაფერი აცილებული იქნება. ამაში სიკეთეს დაინახოს მოსახლეობა მალევე, როგორც კი ეს ძალაში შევა. და ფასებიც იცით, რაც დათვლილია მეტნაკლებად არის სუბუქ ავტომობილებზე ვიტყვი ყველაზე რო ვარ თქვა 100-დან 150 ლარამდე. ამ პროდუქტში ხო, ალბათ ძალიან უფრო მარტივზე
ლარი. ხო, პატარა მანქანები ალბათ 100-120 ლარი და დიდი მანქანები შედარებით, ანუ ჯიპის ტიპის მანქანები 150 ლარის, მაგრამ ეს რომ გადავიხა ერთჯერადი გადასახადია ეს არის თორემ რეალურად ეხლა რო გადათვალოთ ეს თქვენ წელიწადში გამოდის თვეში გამოდის 8-დან 12 ლარამდე და დღეში გამოდის 30-დან 40 თეთრამდე. წარმოიდგინეთ და აი ამის საფასურად იმ დღეს რო შენ ამის შეგეშალოს 30 თეთრის სანაცვლოდ ამხელა პასუხისმგებლობას დრამოცობის პრემიის მოზიდვა მოხდება სადაზღვევო სექტორის მხრიდან თუ გაქვთ დათვლილი ჯამურად მას შემდეგ რაც როგორც უყურებთ ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით შეფერხება ამ კანონმდებლობას არ ექნება დამკისდება ეს განავითარა. ნუ ვარაუდობენ ყველაზე დიდი ესე იგი კორიდორი რო ვთქვა 100-დან 150-მდე რაღაც დაახლოებით. ეხლა ეს რაზეა დამოკიდებული? დათვლილია რომ საქართველოში არის რა თქმა უნდა სტატისტიკა რეგისტრაციის მიხედვით 1.3 მილიონი ავტომობილი, მაგრამ ამ 1.3 ეს აი მთელი ამ პერიოდის მანძილზე ზოგი ანუ გაფუჭებულია არ გადაადგილდება ზოგიერთი არ ვიცი სხვადასხვა მიზეზთან გამო შეიძლება აღარც არსებობს ან ჯართად არ იქცეული იცით ესეთიც ბევრია ნუ ორიენტაცია არის სადღაც მილიონ ავტომობილის მძღოლის დაზღვევაზე და აქედან გამომდინარე რისკებიც აქედან არის რაც უფრო მეტი იქნება სადაზღვევო კომპანიების ხელში დიდი რისკებია იმიტომ რომ ეს არ არის მათთვის ის ფასი რომელიც ისინი ითხოვდნენ რეალურად ისინი 200 ლარის ფარგლებში ითხოვდნენ და მაგრამ თავარი მაინც დაწყება ამას კომპანიები აცნობიერებენ იმიტომ რომ მათი მოგება არის ზღვარზე დღეს უფრო შეიძლება წაგებისკენ იყოს ვიდრე მოგებისკენ თუ ეს მილიონზე ნაკლები იქნება ალბათ უფრო წაგებისკენ იქნება თუ მილიონზე ცოტა მეტი იქნება მას შეიძლება გათანაბრებული პოზიცია ამიტომ ესე ზუსტად გათვლა არავის არ შეუძლია იმიტომ რეალობა ჩვენ არ ვიცით აი პირველივე წელი მე გაძლევს შენ საშუალებას უკვე ზუსტი სტატისტიკით მიუდგე იმ პრემიასაც მათ მოგებასაც და რეალურად როგორ მუშაობს მაგრამ ფაქტია რომ ჩვენი მოსახლეობა უნდა ჩვენ ვართ ესე იგი რა სფეროში ვართ საერთოდ აი რომ ამიერკავკასიაში სადღაც ჩამორჩენილი ვიყოთ ესე თუ შეიძლება ითქვას ესე იგი აზერბაიჯანსაც სასონხეთსაც ყველა ქვეყანას გარშემო აქვს ევროკავშირზე აღარა მაქვს საუბარი ეს მესამე პირის სავალდებულო დაზღვევა ერთადერთი ამ სფეროში ვართ რომ ჩვენ რაღაცა ნაბიჯი არ გადაგვიდგა წინ და ევროკავშირის დირექტივებიც ევროკავშირის ასოცირების იმიდანაც ჩვენ გვაქვს გარკვეული ისენი რომ ვადები რომ ეს უნდა იყოს დროულად მიღებული და მე მგონია მოსახლეობაც ამას მიიღებს შეიძლება ბევრისთვის ჩვენ მინდა რაღაც მეტი ჩავატაროთ კომუნიკაცია იყოს შეიძლება ანიმაციური ან რაღაცა სხვადასხვა სახის სოციალური რეკლამები რომ ადამიანებმა ბოლომდე გაიგონ რაზეა საუბარი ეს მათთვის არის პირველ რიგში კარგი იმიტომ რომ ვინც დიდარია ან შეძლებულია იმას ძვირფასი მანქანა ის მაინც აზღვევს 6-7% მანქანა აი ამ ტიპის დაზღვევით მაინც არსებობს და ეს არის კარგი და ის ადამიანი ვინც ნაკლებად შეძლებულია ან შემოსავალი დაბალი აქვს მაგრამ მანქანა მაინც აქვს ის პირველ რიგში მათთვის არის კარგი აი BMG სტუდიაც და თავისი გადაცემების ყოველთვის ზათ იქნება ამ თემაზე სასაუბროთ. მე წარმატებულ სტარტს და შემდგომ განვითარებას ვუსურვებ მთელ ინდუსტრიას და ასევე დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახურს, რომლის რაღაც 3 კვირის წინ დანიშნული ხელმძღვანელი დავით ონოფრიშვილი, ეკონომისტი და ფინანსისტი გსტუმრობდა სტუდიაში. კარგი, ხა გავიდეთ მოდი რეკლამაზე, სულ რამდენიმე წუთში უკვე ბუკა პეტრიაშვილის საავტორო მსოფლიო როგორც ასეთი იქოქება და დიდი ამბები გელით. არა მხოლოდ ახლო აღმოსავლეთში, ბუკა მე მგონი შემოიარა. დედამიწას დაარტყა კიდევ ერთხელ წრე და კაი ამბები იქნება, მალე დაგვეუდეთ. ეკაბაცი გადაშემოგვიერთდა საქმიანი დილის სტუდიაში და ამასობაში მიხვდებოდით რომ სოფლიოში დიდი ამბებია და დიდი ამბებია ახლო აღმოსავლეთშიც ირანის საგარეო საქმეთა მინისტრს არ შეატყობინეს მაგალითად თეირანში პაშა რალსადის ვიზიტის შესახებ და შედეგიც შესაბამისი იყო ამ ყველაფრის საგარეო საქმეთა მინისტრმა მოჰამედ ჯავად ზარიფმა გადადგომა მოიტოვა თუმცა ეს ყველაზე ნაკლებია რაც შეიძლება ვთქვათ ამ თემასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა უფრო მეც ალექსი პეტრიაშვილი BMG საერთაშორისო მიმოხილველი გვეტყვის და არა მხოლოდ მარტო ამ თემასთან დაკავშირებით ბუკა დილამშვიდობისა
მოგესალმებით. დილა მშვიდობის, მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. ნამდვილად ეხლა იმ ფონზე რაც არის ესეთი პოლიტიკური დუღილი ჩვენს ქვეყანაში, მსოფლიო არ ჩამორჩება საქართველოს, შემიძლია გითხრათ, არც რეგიონი, არც ტრანსატლანტიკური ესე ვთქვათ ურთიერთობები ევროპასა და ამერიკაში. მოდით მივყვეთ რიგრიგობით, ესე იგი ახლო აღმოსავლეთში ესეთი ცნობილი გამოთქმაა ეს, ბჭყალებში ვიხმარ მაინც ჩვეულებრივი ეჭვმიტანილების ესე იგი მოძრაობები არ დარჩენილა შემჩნევის გარეშე ვიდრე ირანის საგარეო საქმეთა მინისტრი განცხადებას განაცხად შეიტანდა გადადგომის თაობაზე, მანამდე რუსეთს გაეპარა როგორც ასეთი სირიის რეჟიმის ლიდერი ბაშა ალ-ასადი და ჩაიპარა თეირანში როგორც წესი ძირითადად ასადი დადის მხოლოდ რუსეთში მას მერე რაც სამოქალაქო ომი დაიწყო 2011-ში და ეს იყო მისი პირველი გასვლა თეირანში. ის შეხვდა ირანის სულიერ ლიდერს რომელმაც მას არაბული სამყაროს გმირი უწოდა და შეპირდა მხარდაჭერას თანადგომას. ჰასან როუჰანისთან ირანის პრეზიდენტთან შეხვედრას არ ესწრებოდა ირანის საგარეო საქმეთა მინისტრი როგორც უკვე აღნიშნეთ, სამაგიეროდ ესწრებოდა ირანის ისლამური რევოლუციის მცველთა კორპუსის ლიდერი, ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი პირი ირანში გენერალი ქასიმ სულეიმანი, რომელიც უშუალოდ კონკრეტულად ალბათ იმ ტექნიკური საკითხების შესათანხმებლადაც დაესწრო, რაც გულისხმობდა ირანის მიერ სირიის ტერიტორიაზე ირანის მხარდაჭერილი შეიარაღებული დაჯგუფების ფორმირებას. ასეთი დაჯგუფება ირანს ყავს ერაყში, ასეთი დაჯგუფება ყავს იემენში და ახლა დადგა დრო, როდესაც ირანმა უნდა გაემტკიცოს თავისი გავლენების სფერო, გავლენა უშუალოდ სირიაში და ამიტომაც ქვეყნის სხვადასხვა წერტილებიდან შიიტური წარმომავლობის მუსულმანი შიიტური მხარის ესე იგი შეიარაღებული პირებით უნდა რომ ფორმირება ჩამოაყალიბოს, რომელიც ამ ეტაპზე უკვე სავარაუდოდ 1200-1500 კაცს მიითვლის. ეს იქნება საპირწონედ ყველა სხვა დანარჩენი ესე ვთქვათ გარემო თამაშის, მათ შორის პირველ რიგში იგულისხმება რა თქმა უნდა რუსეთი და რა თქმა უნდა თურქეთიც. მაგრამ გარდა ამისა, მოგეხსენება და შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა გააკეთა განცხადება მისმა პრეზიდენტმა სირიიდან ამერიკული კონტინგენტის გაყვანის თაობაზე, თუმცა სულ ცოტა ხნის წინ ასევე მოახდინა კორექცირება ამ განცხადების, რომ რამდენიმე ასეული ამერიკელი სამხედრო ექსპერტი დარჩება იმისათვის, რომ მხარდაჭერა აღმოუჩინოს უფრო ესეთი თნის ფორმით, მოდი ესე დავარქვათ, რაც არის მათი განცხადებაში, მათი ესე ვთქვათ ნებასურვილი, ზომიერ ოპოზიციურ ძალებს, რომლებიც გამაგრებული არიან იდლიბში. იდლიბი არის ისევე როგორც ჩრდილო-დასავლეთი თურქეთის ინტერესის სფერო, თურქეთი ძალიან სერიოზულად არის ინტეგრირებული ამ პროცესებში, არის ასტანის ფორმატი, ეს არის რუსეთ-თურქეთ-ირანის ფორმატი, რომელიც სხვათა შორის თავის თავს წურავს. რუსეთმა ასადის დასასჯელად თუ გაკვეთილის ჩასატარებლად, ისევე როგორც ირანთან შესაბამისი ზომების, კონტრზომების მისაღებად, ნაბიჯები გადადგა ისრაელთან კიდევ უფრო მეტი თანამშრომლობისთვის, მიუხედავად იმ ბრალდებებისა, რომელიც არის ისრაელის პრემიერ-მინისტრის მიმართ გაჟღერებული ბენიამინ ნეთანიაჰუს, ძალიან აქტიურ, ძალიან აგრესიულ დიპლომატიურ პოლიტიკას ეწევა, რაც ნამდვილად დასაფასებელია ისრაელის პრემიერ-მინისტრი. ბოლო სამწლენახევრის მანძილზე ეს იყო მისი მე-11 ვიზიტი რუსეთში. ნეთანიაჰუ აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ ღერძი ირანის ირგვლივ შენებული, ესე ვთქვათ, რომელშიც შედის ამ ღერძში ასადის რეჟიმი, შედის ჰეზბოლა, რა თქმა უნდა, და სხვა ტერორისტული დაჯგუფებები მათი მტკიცებით განეიტრალოს. ამიტომ ასეთი ინფორმაციის დისტრიბუცია მოხდა ნეთანიაჰუს
მოსკოვში ვიზიტის შემდეგ, რომ შეიქმნება სამუშაო ჯგუფი, ორივე მხარედან გაჟონა, ესე ვთქვათ, შეიქმნება სამუშაო ჯგუფი, რომელიც ხელს შეუწყობს უცხო ქვეყნის დაჯგუფებების, სამხედრო დაჯგუფებების სირიის ტერიტორიიდან გასვლას. თავარი სატკივარი, რა თქმა უნდა და თავარი წუხილი ისრაელისთვის არის ირანის შეიარაღებული ძალები, ნაკლებად ასევე არის რა თქმა უნდა თურქეთის, მაგრამ ნაკლებად გაცილებით ვიდრე ირანი, ოფიციალური ირანი, ისევე როგორც ჰეზბოლას დაჯგუფება. მოსკოვის მხრიდან ამაზე იყო თანხმობა, როგორც წყაროები უწყებიან და ასევე იყო თანხმობა ვლადიმერ პუტინის მხრიდან, რომ ჩავიდეს ოფიციალური მოწვევით, ჩავიდეს ისრაელში, ეს მოწვევა დაკავშირებული არის, ასე ვთქვათ, ლენინგრადის დაცვისთვის მებრძოლებისთვის მონუმენტის აგების დღესასწაულთან, ღონისძიებასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა, აქ ბენიამინ ნეთანიაჰუმ შესაძლებლობა არ გაუშვა, მადლობა გადაუხადა მეორე მსოფლიო ომის დროს ისრაელის და ებრაელების დასაცავად, ცოტა სხვანაირად ვიცი მე ისტორია, მაგრამ ებრაელების დასაცავად საბჭოთა კავშირის მიერ გადადგმული ნაბიჯებისთვის. ასე არის თუ ისე, ეს ურთიერთობების დათბობა რეალურად აშკარაა, სახეზეა. რუსეთის პირველი დიპლომატი სერგეი ლავროვი ამჟამადაც იმყოფება სპარსეთის ყურეში, რათა გაამრავალფეროვნოს დამკვირვებლების სახით მაინც გაამრავალფეროვნოს ასტანის ფორმატი, იმიტომ რომ თუ ასტანის ფორმატში დარჩენ მხოლოდ ირანი, თურქეთი და რუსეთი, მას დიდი დღე არ უწერია, ის წურავს თავის შესაძლებლობებს რეალურად. ასევე ეს არის პუტინის სპარსეთის ყურეში მოსამზადებელი ვიზიტი, ამიტომაც რუსეთი თავის დიპლომატიასაც აგრძელებს, ის იქნება ყატარში, საუდის არაბეთში და არაბთა გაერთიანებულ საემიროებში ლავროვს ექნება უმაღლეს დონეზე შეხვედრები. ამის პარალელურად, ყველაფერ ამის პარალელურად თურქეთი არის, ესე ვთქვათ, გარკვეულწილად მართლა პირდაპირ და გადატანითი მნიშვნელობით ორ ცეცხლს შუა, იმიტომ რომ ხელი აქვს ჩამორთმეული რუსეთისთვის ეს 400 სისტემების შესყიდვაზე, ცოტა ხნის წინ თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა მეულოდ ჩაუშოღლუმ განაცხადა, რომ ეს არის შემდგარი შეთანხმება და გადაწყვეტილება მიღებულია და არ შეიძლება. ამავე დროს ამერიკის შეერთებული შტატებიდან ძალიან მაღალი რანგის დიპლომატები ვიზიტებით იმყოფებოდნენ თურქეთში. საუბრის თემა, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი იყო სირია, მაგრამ ასევე ძალიან პირდაპირ დგას ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან საკითხი იმასთან დაკავშირებით, მიყიდონ თუ არა თურქეთს პეტრიოტის სისტემის ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემები და F-35 ავიაცია, ფლოტი, საავიაციო, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და საჰაერო თავდაცვის სფეროში ვერანაირად ვერ მოხდება ნატოს წევრი ქვეყნის მიერ ეს 400-ის რუსული სისტემის შეძენის შემთხვევაში ვერანაირად ვერ მოხდება ვერც თავსებადობა, ვერც თანამშრომლობა და ვერც ერთ სივრცეში თანაცხოვრება რუსული და ამერიკული ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემების და მით უმეტეს F-35 დამანადგურებლების. რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, პირობებს თავაზობენ გაცილებით უკეთეს. თავარი არის თურქებიც გამოირჩევიან როგორც ყველა აღმოსავლელები, რა თქმა უნდა, კარგი, ესე ვთქვათ, კარგი გაგებით ვაჭრობის უნარებით ბუნებრივია და რამდენად შესაძლებელია მართლა ეს დაირღვეს ეს შეთანხმება რუსეთთან და რა ხელსაყრელ პირობებს მიიღებს ამერიკის შეერთებული შტატებიდან. აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა გაუკეთოს ისეთი შეთავაზება, რომლისგანაც უარის თქმა გაუჭირდება თურქეთს. ასე რომ აი ამ რეგიონში ესე ვთქვათ ძალიან დახუნძლულ რაღაცა მთელი რიგი სერიოზული პრობლემები და კონფლიქტებით მიდის ძალიან აქტიური დიპლომატიური მუშაობა, დიპლომატიური გადაჯგუფებები, გუშინდელი მოწინააღმდეგეები დღეს ხდებიან რაღაცა კონკრეტულ თემებში მოკავშირეები ისრაელის პრემიერ-მინისტრთან მიმართებაში, როგორც მოგახსენეთ, არის
ესე ვთქვათ, მთელი რიგის ბრალდებების, ესე ვთქვათ, მან პირდაპირ განაცხადა, რომ ეს არის წინა საარჩევნო მცდელობა ოპოზიციის, რათა შეირყეს მისი რეპუტაცია. არჩევნები არის დაგეგმილი აპრილში, ვადამდელი არჩევნები ისრაელში, ქნესეთისთვის იქნება ძალიან სერიოზული ბრძოლა, მაგრამ ბენიამინ ნეტანიაჰუ მარტო არ არის ამ ბრძოლაში, ესე ვთქვათ, სამართლებრივ და პოლიტიკურ ბრძოლაში, მისი სტრატეგიული და ყველაზე მნიშვნელოვანი მოკავშირეც, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების დონალდ ტრამპის წინააღმდეგაც დაიწყო კიდევ ერთი ახალი ტალღა უკვე დემოკრატების მხრიდან. თუმცა გუშინ ვიდრე ამ ნაწილზე გადავიდეთ, როცა მას მიმართავენ, რომ შესაბამისი ცნობები უნდა წარმოადგინონ წერილი დაზვერვისთვის ასე შემდეგ, არ შემიძლია არ აღნიშნო მისი სამსახიობო ნიჭი და მისი არჩეულებრივი გამოსვლა, რომელიც კონსერვატული პარტიის წინაშე შედგა, დროშასთან ჩახუტების მიღმა მისი ფრაზები, რომელიც ცალკე ვიდეოებად შეიკრა, იყო ნამდვილი დღესასწაული კარგი გართობის მოყვარულებისათვის, ასე ვიტყოდი. თუმცა იყო კონკრეტული გზავნილები რუსეთთან დაკავშირებით. აი, რაც შეეხება უკვე დაზვერვის დამხედველობის და საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარეების მოთხოვნებს, ამაზე მთლად ეგეთ ხასიათზე შეიძლება ვერც იყოს შეერთებული შტატების პრეზიდენტი, მაგრამ ფაქტია, რომ მას წინ ძალიან საინტერესო განხილვები ელოდება. შალკეული ექსპერტების შეფასებით ამ ვიდეოს თუ მივადევნებთ ვალყურს, არა მხოლოდ ამ ვიდეოს, ამ გამოსვლის 2 საათიანი გამოსვლით ცალკეული ის დამიკეთილ განწყობილი ექსპერტების შეფასებით შეიძლება ითქვას, რომ ამ დღეს დონალდ ტრამპმა ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნები მოიგო. 2 საათი ის დაუღალავად ძალიან ბოლომდე დაიხარჯა და ყოველგვარი ამ პრომპტერის და დაწერილი ტექსტის გარეშე 2 საათი ამ წარმოდგენას მართლაც წარმატებით უძღვებოდა და ეს დროშაზე ჩახუტების ჟესტი ძალიან დადებითად იყო მთელი რიგი ძალიან დიდი ნაწილის მიერ, უმეტესობის მიერ მიღებული. ის დაუყოვნებლივ გამოეხმაურა, რა თქმა უნდა, კონგრესის დემოკრატების კომიტეტის თავმჯდომარეების, დაზვერვის კომიტეტისა და იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარეების ამ მოთხოვნას 91 წერილი დაიგზავნა თეთრ სახლში, სხვადასხვა სახელმწიფო უწყებებში დაიგზავნათ მის შვილებს, დონალდ უმცროს, ერიკს, გაიგზავნა მის სიძეს, ჯარედ კუშნერს, ისევე როგორც მისი საარჩევნო კამპანიის მთავარ ფინანსის, ისევე როგორც მისი ტრამპის კერძო მისი კორპორაციის ორგანიზაციის ასევე მთავარ ფინანსის ყველა მიმართულებით გაიშალა ესე ვთქვათ ეს ფრონტი რეალურად გულწრფელად რო გითხრათ მოლოდინი აქამდე მოლოდინი არსებული მოლოდინი მიულერის კომისიის მხრიდან ესეთი დიდი აფეთქების ნელ-ნელა ნელდება ტრამპმა თავისი აქტიური პიარით მოახერხა იმდენი რომ მიულერის რეიტინგიც კი და ნდობა მისი კომისიის მუშაობის 3%-ით შემცირდა. ძალიან მნიშვნელოვანია და ეს პირდაპირ მიეწერება ტრამპის ტვიტერ მუშაობას. ეხლაც მან ტვიტზე დაწერა, რომ ეს არის ჭკუიდან შეშლილი, ვციტირებ, ჭკუიდან შეშლილი დემოკრატების ძალადობა პრეზიდენტზე პირდაპირ ამ სიტყვები დაწერა, რომელშიც ასევე არის ჩართული და ის არაფრით არ ინდობს ჩვენს კოლეგა მედიას, რომელსაც ის კორუმპირებულს არც ერთ ბრუნვაში არ გამოუტოვებია. ნამდვილად კონკრეტულ მედია საშუალებებსაც ასახელებს ძალიან ავტორიტეტულ სხვათა შორის და ძალიან გავლენიანს, მაგრამ ის ამბობს, რომ ესენი არიან პირდაპირ კორუფციაში ჩაფლული, პოლიტიკურად ანგაჟირებული მედიას საშუალებები. ვაიღებს რავი მაგალითს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტისგან თხოვნა მექნება მოგზალებული. ის დარწმუნებულია თავის სიმართლეში, მისი
ეგრეთ წოდებული დამლაგებელის ყოფილი ადვოკატის მაიკლ კოენის მოსმენისგანაც გამოჩნდა ნათლად მან ღიად განაცხადა რომ დონალდ ტრამპს არავითარი შემხებლობა არ ქონია რუსეთთან მიულერის საგამოძიებო დასკვნასთან დაკავშირებით არის კიდევ ცალკე ისტორია გამოაქვეყნოს თუ არ გამოაქვეყნოს ეს გადაცემულია უკვე ამერიკის შეერთებული შტატების გენერალური პროკურორისთვის ვილიამ ბარს აქვს ეს და ისიც ასევე ორ ცეცხლ შუა არის ნამდვილად ერთ მხარეს არის რა თქმა უნდა დემოკრატების მხრიდან სერიოზული ზეწოლა და მეორე მხარეს არის ამერიკის შეერთებული შტატების არის მთავრობის წევრია ის არის აღმასრულებელი ხელისუფლების წევრი ასევე ის არის ორ ცეცხლ შუა მოქცეული გამოაქვეყნოს თუ არა ან თუ გამოაქვეყნოს რა ნაწილი გამოაქვეყნოს დროს არ კარგავს სხვათა შორის ყველასთვის ცნობილი და საყვარელი ალბათ ბევრისთვის ამაზონი რომელმაც უკვე დაანონსა 26 მარტს დაანონსა პირველი hard copy-ს გამოცემა გამოშვება არის უკვე წინასწარი შეკვეთებიც ბიზნესი თავისას მიერეკება საბათ არ ეწყინება დონალდ ტრამპს თუ ბიზნესმენი ნამდვილად იცის დონალდ ტრამპი არტოვებს სხვათა შორის უყურადღებოდ ჭრალებში რა თქმა უნდა არც ამაზონს ვაშინგტონ პოსტთან ერთად მოიხსენიებს ამაზონსაც და ყველა სხვა კონტექსტში ამ დროს უნდა ვთქვათ ობიექტურად რომ კვლევების მიხედვით დონალდ ტრამპს აქვს საფუძველი კარგი განწყობისთვისაც ასევე კვლევების მიხედვით რესპუბლიკელთა შორის მისი საქმიანობის მოწონება არის 88% ძალიან მაღალია ნამდვილად 88-დან 90%-მდე თამაშობს ქვეყანის მასშტაბით ეს არის 47% და მისი იმპიჩმენტის მოწინააღმდეგე არის მოსახლეობის ნახევარზე მეტი გამოკითხულთა ნახევარზე მეტი ასე რომ ერთსულოვნება არ არის და ნამდვილად ვერ ვიტყვით რომ ეს ჩამოყალიბებულია ერი იმასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა ის იქ არის ძალიან სერიოზული დიდი ბრძოლა, პოლიტიკური ბრძოლა, ეპითეტებსაც არიშურებენ. ნამდვილად, თუმცა კიდევ ერთხელ ხაზგასმით უნდა აღნიშნო, რომ ესეთი სერიოზული კამპანიის თვითონ კამპანიის წარმოებელი ჯერჯერობით არც ერთ ფაზე და არც ერთ მხრიდან, არც დემოკრატების მხრიდან, არც რესპუბლიკელების მხრიდან ბერნი სანდერსთან მიმართებაშიც, რომელიც ასევე კვლავ პოპულარულია კონკრეტულ ფენებში, კონკრეტულ წრეებში, მან არ დაიშურა ეპიტეტები, ეს მისი საყვარელი ეპიტეტიც არის, ესე მოიაზრებენ, ჭკუიდან შეშლილი ბერნი ასე მოიხსენია, ისიც არ დარჩა ვალში ბუნებრივია, მაგრამ ეს ეპიტეტებით ურთიერთგაცვლა ერთია და საბოლოო შედეგი მეორეა. რამდენად აქვს მსგავსი უნარები და რამდენად აქვს ასეთი მხარდაჭერა ევროპის ლიდერს, ერთ-ერთი ქვეყნის ნამდვილად ლიდერს, რომელმაც ერთგვარი ანგარიში წარმოადგინა კოლეგებს სხვა ევროპული ქვეყნებიდან და ღია წერილითაც მიმართა, ეს მე მგონი ადვილი შესამჩნევია იმ გამოსვლიდან, რომელიც მას ჰქონდა მათ შორის ერთგვარი ანგარიშით, როცა ფრანგ ხალხს მიმართა საუბრობ მაკრონზე. საინტერესო ამბები ევროპაშიც ნამდვილად და იქ ესეთი მხიარულება არ არის, როგორც ტრამპს შეუძლია რომ მოაწყოს სცენაზე 2 საათის განმავლობაში. არა, რა თქმა უნდა, აქ სრულიად განსხვავებული სურათია, აქ 28 ქვეყანა თავი რომ დავანებოთ ბრექსიტს, თავი რომ დავანებოთ თქვათ მათ წინაშე არსებულ პრობლემებს რეალურად ერთსულოვნება ევროპაში, ევროკავშირში ერთსულოვნება მთელ რიგ საკითხებთან დაკავშირებით ნამდვილად არ შეინიშნება. ემანუელ მაკრონმა ორშაბათს სამკვირის პირველ სამუშაო დღეს ძალიან ბევრ მედია საშუალებებში გაავრცელა ერთდროულად გაავრცელა მიმართვა ევროპისადმი. ამ მიმართვაში მაკრონი პირველ რიგში ასე მიმართავს ევროპელ ხალხს, ევროკავშირის მოქალაქეებს და თავის კოლეგებს, თავის პარტნიორებს და თავის ესე ვთქვათ მეგობრებს, რომ როგორც არასდროს მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, როგორც არასდროს დღეს ევროპა
აქტუალურია და მნიშვნელოვანია და ასევე როგორც არასდროს მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ევროპა არის საფრთხის წინაშე, ეს არის მისი სიტყვები. ბრექსიტი იყო გაკვეთილი, ციტირებ ასევე მას, ბრექსიტი იყო ყველასთვის გაკვეთილი რა პრობლემების წინაშე დგევართ და რა პრობლემების წინაშე დადგება ევროკავშირი და მან მოუწოდა განახლებისკენ, რენესანსისკენ ერთობლივად სვლის. გეგმაც წარადგინა თავისი ხედვით. სერიოზული გეგმა, ძალიან სერიოზული შთამბეჭდავი ნუსხით სურვილების. ეს სურვილები ერთ ცალკე გადაცემას ითხოვს ანალიზის სახით, რა თქმა უნდა, მაგრამ გამოყოფთ რამდენიმე მნიშვნელოვან სურვილს აქედან და მის შეთავაზებას და წინადადებას, ეხება ეს უსაფრთხოებას, ეხება ვაჭრობას, ეხება ტექნოლოგიებს, ეხება გარემოს დაცვას. უსაფრთხოებასთან მიმართებაში არის მაკრონის მხრიდან შეთავაზება, რომ შეიქმნას ერთობლივი სასაზღვრო ძალები, შეიქმნას ერთობლივი შიდა უსაფრთხოების მექანიზმი და ასევე შეიქმნას ევროპული უშიშროების საბჭო. ყველგან არის ამ უშიშროების საბჭოს შექმნაზე აქტიური საუბარი და ეხა ევროპაც ნამდვილად ვერ ჩამოგჩემოდა. იქავართ ჩვენ, იქავართ ნამდვილად საქართველოს ევროპა მოუწოდებს რომ დიდი ბრიტანეთიც იყოს ამ ევროპის უშიშროების საბჭოს წევრი, რამდენადაც მნიშვნელოვანი იქნება უსაფრთხოების და უშიშროების საკითხებში დიდი ბრიტანეთის თანამონაწილეობა. ასევე რა თქმა უნდა ადრე უკვე გაშღერებული, გახმიანებული ინიციატივა ერთობლივი ძალების შექმნის თაობაზე, სამხედრო შენაერთის შექმნის, ევროპული შენაერთის შექმნის თაობაზე, ასევე რა თქმა უნდა რომ მოხდეს გაზრდა ევროპული უსაფრთხოების დაფინანსების, ძალიან მნიშვნელოვანია საუბარი, როდესაც საქმე ეხება ციფრულ პლატფორმებს, ძალიან მნიშვნელოვანია ინიციატივა მაკრონის მხრიდან, რომ დემოკრატიების დასაცავად შეიქმნას ოფისი, რომელიც აი ამ გარე ძალებისგან, ესე ვთქვათ, ამ ციფრულ სამყაროში გარე ძალებისგან, შემოტევებისგან დაიცავს მათ არჩევნებს და სხვა მნიშვნელოვან ციფრულ პლატფორმებს. არ არის უმნიშვნელო რა თქმა უნდა მისი შეთავაზება, გარკვეულწილად არის რაღაც პროტექციონიზმისკენ გადადგმული ნაბიჯიც, რომ ევროპული პროდუქციის შეძენა მოხდეს უპირველეს ყოვლისა და ეს დაუპირისპირდეს იმ ქვეყნებს, რომელიც არა მაინც და მაინც კეთილგანწყობილია, მას არ დაუსახელებია ბუნებრივია, არა მაინც და მაინც კეთილგანწყობილია ევროკავშირის მიმართ, ანუ მათ წინაშე კონკურენციის პირობებში უპირატესობა მიენიჭოს ევროპულ პროექტებს. ამაში სრული მხარდაჭერა აქვს ამ ინიციატივებში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მათგანი მოდის სულ თანხვედრაში ევროპულ, ფრანგულ, გერმანულ იქცევა ყველა ეს ინიციატივა უკვე ოფიციალური დოკუმენტის სახით, ან განხილვის სახით, ამას დაველოდებით, როდის გააწყობენ ევროპელი ლიდერები. და ბოლო და არა უმნიშვნელო, მან ასევე მოუწოდა, რომ წლის ბოლოს ჩატარდეს კონფერენცია, სადაც აი ამ ყველაფერზე მაისში არჩევნების ჩატარების შემდეგ, ევროპარლამენტის არჩევნების შემდეგ შედგეს წლის ბოლოს კონფერენცია, სადაც უმაღლესი დონის განხილვა იქნება ევროპის მომავალთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ალბათ ეს იქნება ის ძირითადი პუნქტები, რომელზეც მსჯელობა შედგება ევროპელ ლიდერების. ფეხბურთზე რეკლამის დროს სარეკლამო პაუზა გველოდებათ. მადლობა ბუკა პეტრიაშვილს საინტერესო მიმოხილვისათვის, რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. სტუდიაში პაშა ბანკის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარის მრჩეველი ვაჟა მენაბდა შემოგვერთა და პეკაპაციკაძესთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს სწორედ ბატონ ვაჟასთან. და ბატონ ვაჟასთან ერთად მოგიყვებით ახალ შეთავაზებაზე, რომელიც პაშა ბანკმა უკვე არსებულ ერთგულ პარტნიორებს და ახალ კლიენტებს მოუზადა ბანკი კორპორაციულ სეგმენტთან ერთად საშუალო და მცირე ზომის კომპანიებსაც მოემსახურება. როგორც უგითხარით, ვაჟა მენაბდა პაშა ბანკის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარის მრჩეველია ჩვენი გადაცემის სტუმარი. ლომშუს ბატონ ვაჟა, მადლობა გადაცემის მოუზანებისთვის. მოდით ახალ შეთავაზებაზე და მის უნიკალურობაზე დავიწყოთ საუბარი. რას გულისხმობს პაშა ბანკის ახალი ბიზნეს მოდელი?
დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. საქმე რა შეეცით, აი, როდესაც უყურებთ საბანკო სექტორის განვითარების ტრენდებს საქართველოში და მსოფლიოშიც, მათ შორის საქართველოშიც ეს ჩვენ თვალწინ ხდება. ორი ძირითადი მიმართულება არის, ასე მკაფიოდ გამოკვეთილი. პირველი გახლავთ დიჯიტალიზაცია, ეგრეთ წოდებული, ანუ ელექტრონულ პლატფორმებზე გადადის მაქსიმალურად ყველაფერი, რაც კი შეიძლება გადავიდეს და თუნდაც მობაილ ბანკის აპლიკაცია, მე მგონი თითოეული ჩვენგანის ყოველდღიურობა გახდა. უამრავი შეთავაზებები პროდუქტების უკვე ონლაინ მიდის, გადარიცხვები, ტრანზაქციები, ასე შემდეგ. ძალიან იშვიათად, უფრო და უფრო იშვიათად გვიწევს ბანკში ფიზიკურად მისვლა. ეს არის ერთი შეუქცევადი ტენდენცია, კიდევ უფრო ასე გაგრძელდება. თუმცა ამის პარალელურად მეორე რადიკალურად განსხვავებული მიმართულება, რაც ძალიან აქტიურად ვითარდება, თუნდაც საქართველოს ბაზას რო გადავხედოთ, არის პერსონალური საბანკო მომსახურება, ეგრეთ წოდებული personal banking-ი, რომელიც გულისხმობს პირიქით, არა ესე ვთქვათ ელექტრონულად დისტანციაზე კომუნიკაციას, არამედ პერსონიფიცირებულ ინდივიდუალურ მიდგომას, როდესაც ყავთ თქვენი ბანკერი ბანკში, რომელიც პირადად არის პასუხისმგებელი თქვენ მომსახურებაზე, შეთავაზებებზე, თქვენზე მორგებული მომსახურების ასე ვთქვათ გაწევაზე და ეს ორი ტენდენცია პრინციპში პარალელურად მიმდინარეობს, ერთმანეთს ავსებს და არათუ გამორიცხავს. სწორედ ამ აღნიშნულიდან გამომდინარე გადავწყვიტეთ ჩვენ გაგვევითარებია ჩვენი სტრატეგია. პირველი ბუნებრივია უნდა განვახორციელოთ, გავაქტიუროთ ელექტრონული პლატფორმის განვითარება და მეორე პერსონალური საბანკო მომსახურების განვითარება გვსურს, მაგრამ მცირედი განსხვავებით და ეს განსხვავება გამოცემაში სეგმენტს ვდით, აქამდე პაშა ბანკი კორპორატიულ კლიენტურას ემსახურებოდა მხოლოდ მსხვილ ორგანიზაციებს, თუმცა გადავწყვიტეთ, რომ გავაფართოვოთ ჩვენი არეალი და მცირე და საშუალო კომპანიებსაც მომსახუროთ და მათთან დაკავშირებულ ფიზიკურ პირებსაც, ასე ვთქვათ, ანუ თუ არა მათთან დაკავშირებულ ფიზიკურ პირებს რა გაქვთ? ეგრეთ წოდებულ personal banking-ს დავიწყებთ, ანუ უფრო personal banking-ის სეგმენტზე შევალთ, თუმცა განსაკუთრებით მეტ ყურადღებას დავუთმობთ ჩვენი კომპანიებთან აფილირებულ დამფუძნებლებს, მეხელმძღვანელებს, მენეჯმენტს და ასე შემდეგ ფიზიკურ პირებს. თუმცა თუ ვინმე მოისურვებს, რომ პერსონალური საბანკო მომსახურება მიიღოს ჩვენთან, რა თქმა უნდა, სიამოვნებით გავუწევთ. ეგრეთ წოდებულ retail-ში ჯერჯერობით აქტიურად შესვლას არ გეგმავთ, თუმცა გარკვეული გეგმები ამ მიმართულებით არსებობს და ამას აუცილებლად დავაანონსებთ. რა გადაწყობა მოგიწიათ იმ სისტემიდან, რომელიც ამ დრომდე ქონდა ბანკს და იმ სისტემიდან, რომელიც ფაქტობრივად ეხლა იღებს სტარტს პაშა ბანკისთვის თავად და მომხმარებლებისათვის. ერთის მხრივ ბანკში რა სტრუქტურული ცვლილებები დაგჭირდათ, სტრუქტურულთან ერთად მათ შორის იგივე ონლაინ პლატფორმაზე და ელექტრონულ პლატფორმაზე უფრო მეტად გაძლიერებისათვის და მეორე მხრივ მომხმარებლებისათვის რა იცვლება, ვინც არიან პაშა ბანკის ამ დრომდე ერთგული თქვათ პარტნიორები და იმ ადამიანებისთვის, ვინც ახლა შეიძლება რომ თქვენთან დაიწყოს თანამშრომლობა. არსებული კლიენტებისთვის სერვის მოდელის გარკვეული მოდიფიკაცია მოხდა და ეს გულისხმობს იმას, რომ იგივე რაც ვახსენე ფიზიკური პირების მომსახურება ამ კომპანიებთან დაკავშირებული, რაც ადრე არ ქონდა დავიწყეთ და ერთი ფანჯრის პრინციპით მომსახურებით. ანუ წარმოიდგინეთ დღეს ბანკში, როდესაც მიდის ადამიანი, კომპანიის დირექტორი, ჭირდება რაღაც ორგანიზაციაზე ტრანზაქციის გაკეთება. მიდის ერთ ადამიანთან, ერთ რიგში დგება, აკეთებს ოპერაციებს და მე როგორც ფიზიკურ პირს თუ ჭირდება სხვა პროდუქტი, უნდა გამოდის სხვა დარბაზშიც კი მოუწიოს გადასვლა, სხვა ფილიალშიც კი და სხვასთან უნდა მივიდეს. ამ შემთხვევაში ჩვენთან, როდესაც გვეყოლება ვთქვათ კლიენტი კომპანია, იგივე ადამიანი მოემსახურება ამ კომპანიას, მის დამფუძნებელს, მის დირექტორს, მის მენეჯმენტს, ვინც ემსახურება კომპანიას. ანუ ერთი ფანჯრის პრინციპით შეიძლება ყველა ნებისმიერ რაც კი შეიძლება ადამიანს ბანკში დასჭირდეს, ერთ ადამიანთან დაასრულებს ყველა ოპერაციას. გამარტივებას ერთად ბანკი იზრდება. ფაქტია, რომ ეს ზრდის ამბიცია 2019 წელს გამომაგებულია ბოლო ერთ წელიწადში ბანკის აქტივები. და კიდევ უფრო გაზრდისკენ გაქვს თქვენ აშკარად გეგმები. 2019 სამიზნე რა არის ამ ყველაფრის გამარტივებასთან ერთი თქვათ ფანჯრის პრინციპით მომსახურების შეთავაზებასთან ერთად თქვენი პოზიციონირება დღეს ქართულ საბანკო ბაზარზე როგორ შეიცვლება, როგორი არის გეგმები? სამწლიან პერსპექტივაში ვიტყვი, ერთწლიან პერსპექტივაში კიდევ გაორმაგება გვინდა ჩვენი საკრედიტო პორტფოლიოს დააქტივების, მაგრამ სამწლიან პერსპექტივაში ჩვენ ვფიქრობთ, რომ საქართველოში ცნობადობა ჩვენ იქნება როგორც საუკეთესო ბანკი მცირე და საშუალო და კორპორატიული ბიზნესის მიმართულებით. ეს შეიძლება მაღალი განაცხადი იყოს, ეს ერთი შეხედვით, მაგრამ მეც მით ამის განხორციელება შეგვიძლია, გვაქვს ძალიან ძლიერი პროფესიონალთა გუნდი, გვაქვს ძალიან კარგი სერვის და ბიზნეს მოდელი, გვაქვს კაფეო ხედვა, ეს როგორ უნდა გავაკეთოთ და ეს გვიკეთებია სხვადასხვა დროს სხვაგან. უნდა ვთქვათ რომ იმისათვის რომ ეს მიზანი მიღწეული იყოს, იქიდან გამომდინარე რომ თქვენი მომხმარებლების რაოდენობა გაიზრდება,
თქვენ გააფართოვებთ ფილიალებს, უფრო აქტიურად იქნებით წარმოდგენილი რეგიონებში და ასე შემდეგ. აუცილებლად გავაფართოვებთ ფილიალებს ამ სეგმენტში, მცირე და საშუალო სეგმენტში 10 და 50 ფილიანი, 10 ფილიალიანი ქსელი ნამდვილად არ არის საჭირო. თბილისში რო ავიღოთ 3-4 ფილიალი სრულიად საკმარის იქნება, კიდევ ერთხელ ვძახ საცალოს გარეშე, საცალოზე დღეს ჩვენ არ ვსაუბრობთ. ასევე რეგიონებში ქუთაისში, ბათუმში აუცილებლად ვიქნებით რაღაც ეტაპზე წარმოდგენილი, უბრალოდ პირველი ესეც სამწლიანი გეგმის ჭრილში გაქვთ. სამწლიანი სტრატეგიული პერიოდის ჭრილში ვფიქრობთ, რომ გვექნება 5-6 ფილიალი ბიზნესისათვის, მცირე და საშუალო ბიზნესისათვის, აბსოლუტურად განსხვავებული კონცეფციით დიზაინით შემუშავებული, გუშინ მქონდა პირველი ასეთი ფილიალის პრეზენტაცია და ეს თვითონ დიზაინზე რამოდენიმე თვე მუშაობთ კონცეფციაზე, აგებულია სწორედ ამ სერვის მოდელზე, რომელიც ვახსენე და თლიანად იურიდიული პირების საჭიროებებზე არის მორგებული. ბანკი, რომელიც სათავეში ბაქოში მდებარეობს, თუმცა რეგიონში რამდენიმე ქვეყანაშია წარმოდგენილი, თქვენზე ვსაუბრობ, პაშა ბანკზე ვსაუბრობ, რამდენად არის ამ ერთიანი ხაზით განპირობებული ეს ცვლილებები, თუ საქართველოს გარკვეულ თქვათ ინოვაცია საქართველოსთვის არის ეს ინოვაცია და სხვა მხრივ იგივე რეგიონის სხვა ქვეყნებში წარმოდგენილი პოზიციონირებით, რომელთაც პაშა ბანკი ხდება, თურქეთი იქნება, რა ვიცი, აზერბაიჯანი იქნება. მეცით როგორ არის ჰოლდინგი, პაშა ჰოლდინგი, რომელიც როგორც ახსენეთ, სამ ქვეყანაში თურქეთი, საქართველოს, აზერბაიჯანში ოპერებს, თითოეულ ქვეყანაში თავის სტრატეგია აქვს და თავის ეს ქართულ ბაზარს ამოარგეთ. თურქეთში მაგალითად საინვესტიციო ბანკინგია ძირითადად, აზერბაიჯანში ძალიან არის განვითარებული, მათ შორის საცალო მიმართულებაც, კორპორატიული უნივერსალური ბანკია. საქართველოში ბაზარზე არსებული ვითარებიდან გამომდინარე, მოთხოვნიდან გამომდინარე და პრიორიტეტიდან გამომდინარე, ყველაზე პრიორიტეტული იყო კორპორატიული მომსახურება, ახლა უკვე მცირე და საშუალო ეგრეთ წოდებული SME მიმართულება. დამატებით იგეგმება სტრატეგიაში იგეგმება საცალოს მიმართულებითაც აქტივობა, თუმცა დღეს პირველ რიგში კორპორატიულზე და ბიზნესზე. საცალოს გადავადებას ხომ არ ქონდა ადგილი თუნდაც იმ ახალი რეგულაციებიდან გამომდინარე, რომელიც ეროვნულმა ბანკმა იანვრიდან ამოქმედა თუ ეს თავშივე არა, იცით, ბუნებრივია, როდესაც რეგულაციების ასე ვთქვათ, რამოდენიმე ტალღა წამოვიდა, ადაპტირება მოხდა სტრატეგიის ამ რეგულაციებთან, თუმცა სწორედ ერთის მხრივ შეიძლება ვთქვათ, რომ რეგულაციების ფონზე და ცვლილებების ფონზე, რაც ბაზარზე მიდის, გაჩნდა საჭიროება გარკვეული ახალი პროდუქტების და ვფიქრობთ, როდესაც საცალოს მიმართულებაზე გამოვალთ, სწორედ ამ მოთხოვნას დაკმაყოფილება შევეცდებით. და ბოლო კითხვას დაგისვამთ, რა გაგაცრებთ, მცირე და საშუალო ბიზნესებისათვის შეთავაზება, განსაკუთრებით ჩვენი პროფილური მაყურებლისათვის ძალიან საინტერესო იქნება, რითია გამორჩეული პაშა ბანკი, რატომ შეიძლება რომ ამ ახალი სერვისით დაინტერესდეს ეს სეგმენტი, მით უმეტეს, როცა არსებობენ ისეთი ბანკები, რომლებიც ტრადიციულად იყვნენ პარტნიორები, მათ შორის ასეთი კომპანიებისათვის, ვინც თქვა გარკვეულ ფულს საჭიროებს. ძალიან სწორედ ამაშია ჩვენი სერვის მოდელის და ბიზნეს მოდელის ნოუ-ჰაუ, მე ვფიქრობ. რომ პერსონალური საბანკო მომსახურება რო ვახსენე, ამას ყველას თავზოთ ფიზიკურ პირებს. იურიდიულ პირებზე ასეთი ტიპის სერვისი, სრულყოფილი სერვისი, როდესაც ყავს შენი ბანკი, რომელიც აბსოლუტურად ნებისმიერ თემას გიგوارებს და იცი რომ ნებისმიერ საკითხზე, როგორც დაუშვათ პირად ბანკირთან ფიზიკური პირი, ნებისმიერ შენ საკითხზე და ამავე დროს როგორც ფიზიკური პირიც, დაუშვათ კრედიტი გჭირდება ორგანიზაციას, კრედიტი ფიზიკურ პირზე ერთი ადამიანი გიგوارებს ორივეს. ესეთი შეთავაზება დღეს ბაზარზე მათ შორის არც ლიდერებს, არც ტრადიციულ დიდ ბანკებს არ აქვთ. ანუ არის მიმოფანტული დავშვით იურიდიულ პირზე სხვასთან, ფიზიკურზე სხვასთან, ტრანზაქციაზე სხვასთან. ბაზრისთვის ახალი შეთავაზება არის. შეიძლება ეს არ არის რევოლუცია, მაგრამ მერწმუნეთ ნამდვილად არის სიახლე, ნამდვილად არის განსხვავებული იმასთან, რაც დღეს ბაზარზე გვაქვს და ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ თავზოთ პერსონალურ, ინდივიდუალურ, თითოეულ კლიენტზე პერსონალურად მორგებულ მომსახურებას იურიდიული პირებისთვის და მათთან დაკავშირებული პირებისთვის. დანარჩენი უკვე არის პროფესიონალიზმის და ხარისხის საკითხი, რაც ჩვენ ნამდვილად არ გვიჭირს, არ გვაკლია და უკვე არის სატესტო რეჟიმში ვამუშავებთ ეს ახალი ფილიალი ერთი თვე და უკვე არის საკმარისი ნიშნები იმის, რომ ძალიან კმაყოფილია კლიენტურა და ვფიქრობთ, ჩვენ გვინდა რომ ჩვენი მოხმარებლები იყვნენ ჩვენი პარტნიორები და არა კლიენტები. აი ეს არის ჩვენი მთავარი, ასე ვთქვათ, ფუნდამენტი, რასაც უნდა ჩვენი სერვის მოდელი ეფუძნებოდეს. დიდი სიამოვნებით მოვისმენთ წრის ბოლოს თქვენგან თქვენი პარტნიორების გავარმაგების შესახებ ინფორმაციას. მადლობა იმისთვის, რომ ვიყავით ჩვენთან. წარმატებას გისურვებთ, ძალიან საინტერესო ამბები გაგვიზიარეთ და დარწმუნებული რომ ეტაპობრივად კიდევ ბევრ საინტერესო სიახლეს მოვისმენთ. ვაჟა მენაბდეს პაშა ბანკის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარის მრჩეველს მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში. რამდენიმე წუთში უკვე ნინოს დაბახიძე შემოგვიერთდება, დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. განვაგრძობ საქმიანი დილას, არც 19, არც 30, ზუსტად 23, ანუ 23 ქალი პარლამენტარი ყავს საქართველოს, რაც მთლიანი შემადგენლობის დაახლოებით 15%-ია, პროცენტულად თუ გავყვებით. მსოფლიოს პარლამენტარებს შორის საქართველოს საკმაოდ ქვედა საფეხურზეა რეიტინგების მიხედვით, პროცენტულად ვერც ამერიკა იწონებს თავს, თუმცა არსებობენ ქვეყნები, სადაც უფრო მეტი ქალია წარმომადგენლობით ორგანოში ვიდრე მამაკაცი. ნინი ლონგურაშვილი გვერდება თემით, რომელი ქვეყანაა მოწინავე რეკორდული მაჩვენებლით. ნინი დილამშვიდობის. დილამშვიდობისა ბექა მივესალმებით ჩვენ მაყურებელს. სხვათა შორის ეს ციფრი, რომელიც შენ დაასახელე, ანუ 23, მართალია პროცენტულად სხვა ქვეყნების შედარებისას საკმაოდ ცუდი მაჩვენებელი არის, თუმცა უნდა აღვნიშნოთ, რომ მეტი ქალი პარლამენტში ეს არის სლოგანი, მესიჯი თუ გზავნილი, რომელიც საქართველოში ქალებმა ძალიან დიდი ხნის წინათ დაიწყეს და იმ 5 ქალბატონიდან ესენი არიან: ელეონორა პარსეგოვა მახვილაძისა, მინადორა ტოროშელიძე, ქრისტინე შარაშიძე, ელისაბედ ბოლქვაძე და ანა სოლოყაშვილი, რომლებიც პირველი ქალი პარლამენტარები იყვნენ და სწორედ ამ 5 რიცხვიდან დღეს უკვე 23-მდეც მივედით და რა ხდება ამ დროს მსოფლიოს სხვადასხვა პარლამენტებში და სანამ ტოპ 10 ქვეყნის რეიტინგს ჩავშლით, ამერიკის შეერთებულ შტატებს გადავწყვეტთ, სადაც დემოკრატებისა და რესპუბლიკელების ერთ-ერთი მისია, შეგვიძლია ასეც მოვიხსენიოთ, კონგრესში ქალთა რეკორდული რაოდენობა იყო და მნიშვნელოვანი არის, რომ 2018 წლის კონგრესის შუალედური არჩევნების შედეგად წარმომადგენელთა პალატის წევრებად პირველად აირჩიეს მუსლიმი ქალები. ჯამში წარმომადგენელთა პალატაში შეირჩა 150 ქალი, წინამოწვევის წარმომადგენელთა პალატაში ქალებს 84 მანდატი ჰქონდათ. კონგრესის ქვედა პალატას სულ 435 წევრი ჰყავს, საბოლოო მონაცემებით კი რაოდენობა პროცენტულად დაახლოებით 23.5%-ია. და ამ ყველაფრის მიუხედავად, ამერიკის შეერთებული შტატები მაინც კარგა ხანია მსოფლიოს ბევრად ჩამორჩება და როცა ქალთა წარმომადგენლობაზე ვსაუბრობთ, ამერიკა რეიტინგში მხოლოდ 75 ადგილზეა. და რაც შეეხება ანონსებულ ტოპ ქვეყნებს, სიის სათავეში მდგარი ქვეყნით შეიძლება გაუცდეთ კიდეც, ეს არის რუანდა, ისინი პარლამენტში ქალთა წარმომადგენლობის საუკეთესო რეკორდით გამოირჩევიან, წევრთა 61%-ს სწორედ ქალბატონები შეადგენენ. შემდეგ მოდის უკვე კუბა 53.2%-ით და ბოლივია 53.1%-ით. მათ მოსდევს უკვე ლათინოამერიკული და კარიბის ქვეყნები, სადაც გამოირჩევიან მექსიკა, გრენადა, ნიკარაგუა და კოსტა-რიკა და ტოპ 10 რეიტინგს უკვე დანარჩენი ქვეყნები ასრულებენ, აფრიკის ქვეყნები, ეს არის ნამიბია და სამხრეთ აფრიკა. მადლობა ნინის, ახლა უკვე კიდევ ერთი ნინო ამჯერად ნინო ზამბახიძე უნდა შემოგვიერთდეს სტუმართან ერთად, მას პარლამენტში თითქოს თავეპატიჟები, საქმიანი დილის სტუდიაში მირჩევია რომ იყოს, ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე, დღეს სულკა მაისაშვილს მას მისლობს, რომელიც ღვინის წარმოებაში ოჯახთან ერთად 19 წლიდან ჩაერთო. მოგესალმებით და მივესალმებით შენ სტუმარს. მოგესალმები, ანა, მივესალმებით ჩვენ მაყურებელს. ძალიან საინტერესო ეთერია, იქიდან გამომდინარე, თქვენ გახსოვთ ჩემი ციკლი ახალგაზრდების, ჩემი შვილები რომ მინდა დაემსგავსონ, ხშირად ესეთი სტატუსით ვავრცელებ ხოლმე სოციალურ ქსელში ინფორმაციას, იქიდან გამომდინარე რომ ფიქრობ რომ წლები არის ჩვენი დარგი, რომელიც ესეთ ნელ-ნელა იდგავს საფეხურებს, სწორედ გაახალგაზრდაება ჭირდება და როგორც კი წავაწყდები ახალგაზრდებს, ყოველთვის მინდა რომ რაც შემიძლია მათ მხარში დავუდგეს, სწორედ ესეთი შემთხვევა იყო ზუკა, მისმა ფოტომ ძალიან დიდი პოპულარობა მოიპოვა სოციალურ ქსელში და მინდა უფრო მეტი დეტალი მაყურებელმა სწორედ მისგან გაიგოს. ზუკა, დიდი მადლობა ეთერში მოსვლისთვის. პირველი რაც მაინტერესებს, მართლა სოციალური ქსელი დაიპყრო ღვინუკამ, სახელმა განსაკუთრებით და ნუ რა თქმა უნდა იმან რომ შენ ახალგაზრდა ხარ 19 წლის, 15 წლის დაგყავს და 16 წლის ბიძაშვილი, რომელთან ერთადაც გადაწყვიტე ღვინის წარმოება. ჯერ პირველი შეკითხვა რაც მაქვს, რატომ ღვინუკა? იმიტომ რომ ბევრი მისვავდა ამ შეკითხვას, მე რაღაცა უფრო სითბოს დაუკავშირე და მოფერებას, თუმცა ამას ალბათ თავისი ახსნაც აქვს.
ხო, პირველ რიგში მოგესალმებით. რაც შეეხება სახელს, ანუ ჩვენ გვინდოდა რომ ეს სახელი რაღაც ბანალური არ ყოფილიყო, იმიტომ რომ ბევრი კომპანია არსებობს, რომელსაც შეიძლება ესეთი სახელი აქვს, ანუ თან რაჭული ელემენტი გვინდოდა რომ შეგვეტანა ამ ყველაფერში და გამოვიდა რომ ნუ რაღაც მოფერებითიც გამოდის, მაგრამ თან რაჭული ელემენტიც არის და ამიტომ დავარქვით ღვინუკა სახელად. და ღვინუკა, ანუ თვითონ გაქვთ ვენახები თუ აი უფრო ცოტა მეტი რომ მოუყვეთ მაყურებელს, აი როგორ იბარებთ? დავიწყოთ იქიდან რომ საერთოდ როგორ გაჩნდა ეს იდეა, ანუ ჩვენ მქონდა რაღაც პატარა ვენახი, ზოგადად პრობლემა რაჭაში ის არის, ნუ ჯერ ისედაც ცოტა მიწარი, სადაც შეიძლება ვენახის გაშენება და ამის გარდა ეს ვენახები ჩვენი საბჭოთა წარსულიდან გამომდინარე ძალიან დაგსაქსულია და ყველას ძალიან პატარ-პატარა ვენახი აქვს. აქედან გამომდინარე, ნუ ჩვენც რა თქმა უნდა გქონდა პატარა ვენახი, მაგრამ ეხლა ჩვენი ვენახი დიდი წარმოებისთვის, თუნდაც ხაზა 1500-2000 ბოთლისთვისაც ანუ არ გვეყოფა, შესაბამისად ჩვენ უნდა ჩავიბაროთ, თუმცა ჩვენ გვაქვს ამ ეტაპზე ვენახი და იქ მოსული ყურძნისგან დავწურავთ და ჩამოვასხავთ ისე ღვინოს, გარდა ამისა ჩვენ აუცილებლად ჩავიბარებთ წელსვე უკვე შემოდგომასვე აუცილებლად ჩავიბარებთ სხვა ვენახების. რა მაინტერესებს ზუკა, ეს იყო თქვენი ოჯახური ტრადიცია და თქვათ აი ბავშვობიდან ამას მიდევდით რომ ჩადიოდი მშობლებთან ერთად და უყურებდი როგორ წურავდნენ ღვინოს და რას აკეთებდნენ თუ ეს არის უბრალოდ თქვენი გადაცემა, იმიტომ რომ სოფლის მეურნეობა ტრენდული გახდა და აი ვიცი ძალიან ბევრი ახალგაზრდას შეხედა. ჩვენ პირადად მინდოდა რომ დავინახებინა რომ იქ გარდა რაღაცა სხვადასხვა საქმის შეიძლება ესეთი რაღაცის გაკეთება რაც ღვინო არის მაგალითად და ასევე იყოს რა თქმა უნდა ოჯახის ტრადიცია იყო და უბრალოდ მინდოდა რომ ამ ყველაფრის რაღაც კომერციალიზაცია მომახდინა და გადავწყვიტე ამის გამო შენ თბილისში სწავლობ, ვიცი რომ აგრარულში ხარ, ხო? აგრარულ უნივერსიტეტში, ნუ დაც პატარა არის, როგორ ახერხებ რომ აქაც იყო და იქაც იყო. ხა მარტო ღვინის წარმოება, ვიცი რომ არ გინდა რაღაც აგროტურიზმის ნაწილი, ან რომ მოგვიყო დეტალურად. ჩვენ რეალურად ახლა ვიწყებთ, ჩვენ მოვიგეთ გრანტი და დიდი მადლობა ფონდ კრისტალ და USAID-ს ამის გამო, ანუ ჩვენ იტალიიდან თუ ახლოს 2 თვეში ჩამოვა ცისტერნები და სხვადასხვა აპარატურა. შესაბამისად, შემოდგომაზე უკვე ამ ახალი აპარატურით შევხვდებით ჩვენ ყველაფერს და ისე ჩამოვასხავთ ღვინოს. გარდა ამისა, ანუ იქ არის რაღაც კომპლექსური სამუშაოები არის, მაგალითად, კი გასაგებია ვენახის მოვლა არის, რაღაცა ერთწლიანი ციკლი არის და შემოსა ადგილზე უნდა ყოფნა, მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ უდიდეს ნაწილს უბრალოდ ჩავიბარებთ. ამ ყველაფერიდან გამომდინარე ჩვენ იქ ყოფნა არის დაახლოებით შემოდგომიდან საჭირო და იქამდე სანამ არ დაიწურება და არ დაღვინდება და არ ჩამოისხება ბოლომდე ღვინო. ვიცი რომ რაღაც ძალიან ლამაზი სახლიც გაქვთ, ხო? ბაბუიდან დარჩენილი და ვიცი რომ რაღაც აგროტურიზმის ნაწილი. კი, ანუ ჩვენი საბოლოო მიზანი არის, ანუ 5-7 წლის პერსპექტივაში არის ის, რომ ანუ ჩვენ იქაურობა უბრალოდ აქციოთ შატოთ და უბრალოდ ნებისმიერ სოფლის ნებისმიერ წერტილიდან შეგვეძლოს ტურისტის მიღება და ისეთ სერვისში შეთავაზება, რაც დღეს მაგალითად რაჭაში არის, იმიტომ რომ თქვენ რო დღეს ჩახვიდეთ რაჭაში და უბრალოდ მოინდომოთ ყველაფერი ერთ სივრცეში, რაც მაგალითად არის კახეთში, ხო, რომელსაც გამართული ყვება, თქვათ ნორმალური პირობები და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი ერთიან სივრცეში არსად არ არის, აი რამდენიმე შეიძლება იყოს, ძალიან ცოტა. და უფრო დეტალურად სად არის ტერიტორიულად ანუ? ჩვენ ანუ ეს არის სოფელ წეში არის, ამბროლაურის მუნიციპალიტეტის ბოლო სოფელი არის, ამის იქი დონი იწყება უკვე. ну, რაღაც ისტორიულ სოფელია, უშუალოდ სოფელში ორი ძელი გვაქვს, ეკლესია, ციხე, თამარ მეფის დროინდელი და ასე შემდეგ. და ეხლა არის ტურისტები დატვირთული, ანუ აი ეს არის, აი ბოლო 2 წელია გაჩნდა სხვადასხვა გესტ ჰაუსები, თუმცა იქაც იჩენს პრობლემები თავს, იმიტომ რომ ისევ და ისევ მეორე უფრო აი ცოტა აღქმა და ცოდნა იმ შესახებ ტურის როგორ უნდა მოემსახუროს, საკმაოდ დაბალია და მარტო რაჭაში არის. არა, კი, ზოგადად საქართველოშიც შეიძლება ბევრი ადგილას ეგრე იყოს, მაგრამ ანუ აი ისეთი რაღაცები არის, რაც თქვათ ანუ რაჭულებს არ ეპატიებათ რა, მაგალითად ლუბიანს შეიძლება ლუბიანი ვერ გასინჯოთ თუ საფხულში არ ჩახვიდეთ. ეხლა რო ჩავიდეთ შეიძლება აი ჩემ და სამწუხაროდ, მაგრამ აი ეს სერვისი რომ მიხვიდეთ და საადმე იყიდოთ, და რთული არის. და გინდა რომ თქვათ აი ის დანაკლისი, რასაც შენ ხედავ როგორც ტურისტი, მოდი ესე ვთქვათ, შენ როგორც თბილისიდან ჩასული ტურისტი, ცდილობ რომ ის რაც გინდა რომ დაგხოდეს, შენით გააკეთო, უბრალოდ რომ კი ბატონო, კი ბატონო. ესეთი რამ მაინტერესებს. აი ხარ ახალგაზრდა, თბილისში ხარ,
რას ფიქრობ, რა არის საჭირო იმისთვის, რომ უფრო მეტი ახალგაზრდა იყოს ჩართული სოფლის მეურნეობის კუთხით, აგროტურიზმის კუთხით, ჩვენ კარგი ტენდენციები გვაქვს, იყო თქვა სახელმწიფო ხელშეწყობა, დონორების თანხა, შენც აღნიშნე, რომ თქვა გრანტი მოიგე და თქვა ამანაც უფრო შეგიწყო ხელი. აი შენ როგორც ახალგაზრდა 19 წლის ბიჭი, რომელიც დიდ ქალაქში გაიზარდე, რას ფიქრობ, რა არის გასაკეთებელი იმისთვის, რომ დღეს უფრო მეტი ახალგაზრდა წავიდეს სოფლად? იცი რა, ჩვენ თუ ესე შევხედავთ, პირველ რიგში არის ის, რომ უბრალოდ ახალგაზრდებს უნდა დავანახოთ, რომ ესე ვთქვათ, რა შესაძლებლობები არსებობს იქ, რომ სოფელში არ არის მაინდა-მაინც რომ რაღაც იყოს სოფლის მეურნეობის ნაწილი, ხო? იქ შეიძლება ბევრი რამ იყოს, იმიტომ რომ ასე ესე ზედაპირულად ძალიან არასწორია, მეგონა რომ რაღაც მარტო მაგალითად სოფლის მეურნეობას თუ მიიღეთ ჩემი კომპეტენციიდან გამომდინარე. კი, გასაგებია, მაგრამ ამას უნდა მოსდევდეს რა ტურიზმი და სხვა სფეროებიც, რომ უფრო ესეთი იყოს. ნუ სერვისებზე ვიგულისხმოთ. კი ბატონო. ერთი არის რომ უნდა დავანახოთ ახალგაზრდებს, რომ აქ როგორ შეიძლება რაღაცის გაკეთება, მეორე არის რომ უნდა დავამსხვროთ ის სტერეოტიპები, რომ რაღაც მარტო ბიზნეს ადმინისტრირებაზე ჩაბარება ან სხვადასხვა ისეთ სფეროებს, სადაც ბაზარზე ჭარბი მიწოდება ძალიან, ხო? ამაში არაფერი ასე ვთქვათ. სათაკილო არ არის? არა, სათაკილო არ არის, კი არა, ჯერთვის სათაკილო არ არის, რა თქმა უნდა, სოფლის მეურნეობაში რამის გააკეთებ, რა თქმა უნდა, მაგრამ ამავდროულად აქ კითხარეს იმდენი თქვა ბიზნეს ადმინისტრატორი ყავს ან იურისტი ან ასე შემდეგ, რომ ბაზარი გაჯერებულია და იქ შეღწევა ძალიან რთული არის და სანაცვლოდ სოფლის მეურნეობაში შეიძლება დეფიციტურია ძალიან ბევრი პროფესია, რომელიც საერთოდ არ არის დაბალანაზღაურებადი თუ პროფესიონალი. და ფიქრობ, რომ კარგი, მაშინ ვინ უნდა გააკეთოს? ეს უნდა იყოს დონორი, უნდა იყოს კერძო სექტორი თუ ეს უნდა იყოს სახელმწიფო? ეს ჩემი აზრით ყველას ერთობლივად კომპლექსური მიდგომით შეიძლება რომ გააკეთოს ეს ცალ-ცალკე ერთ თუ ავიღებთ, ალბათ ვერც ერთი ვერ შეძლებს ამ ყველაფრის გაკეთებას. ეხლა სახელები ალბათ მაინც რეკლამაში გამოგვივა. პირველი ვიცი რომ რეალიზება ხდება შენი პროდუქტის და სოციალურ ქსელში ამის შესახებ დაწერე, თუმცა რა მაინტერესებს, იცი, რამდენად ფიქრობ რომ შენს პროდუქტს ღვინუკას აქვს ექსპორტის პოტენციალი და რეალურად გეგმავ თუ არა ექსპორტს? აი ეს რამის გეტყვით, რომ როდესაც ჩვენ უბრალოდ Facebook-ის პეიჯი შევქმნით და აი უბრალოდ ვიწყებდით რაღაცების კეთებას, რამდენიმე ქვეყნიდან, მაგალითად პეკინიდან, მოსკოვიდან, ვარშავიდან დაგვიკავშირდნენ ჩვენ და გვითხრეს რომ აი რაღაცა ჩვენ გვინდა დაინტერესებული ვარ, თუმცა რამდენი ექიდა რომ წელს სადემონსტრაციო დაახლოებით 150-200 ბოთლი ჩამოვასხით, ისიც იმიტომ რომ გრანტისთვის ვჭირდებოდა, ნუ როდესაც რაოდენობას იგებდნენ, რა თქმა უნდა უკან იხედავენ, მაგრამ აი ეს ინტერესი იყო, აი ესეთი ფაქტი არსებობდა, რომ ჩვენ დაგვიკავშირდნენ და გვითხრეს რომ ჩვენ გვინდა თქვენი გვინდოები წავიღოთ. ძალიან კარგი. ანა, შენ იცი ჩემი დამოკიდებულება ახალგაზრდების მიმართ, ჩემი დამოკიდებულება თვალს. ხო, ყველაფერს ადევნებ თვალს და განსაკუთრებით ესეთი ხედვა ახალგაზრდების ჩემთვის მართლა ძალიან დასაფასებელი და მისასალმებელია, როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ გაჯერებულია ბაზარი და იგივე სხვადასხვა ბიზნესები კვალიფიციურ კადრს ითხოვენ და დღეს საქართველოში ეს სერიოზული გამოწვევა არის და ვფიქრობ, რომ ზუკასნაირი ადამიანები უნდა იყვნენ მაგალითი, როგორ დაანგრიონ სტერეოტიპი და მას უნდა აყვეს ძალიან ბევრი ახალგაზრდა, იმიტომ რომ დღეს სოფლის მეურნეობას და არა მხოლოდ სოფლის მეურნეობას, რეგიონში სერვისებს, აგროტურიზმს სჭირდება ძალიან კარგი კვალიფიციური კადრი, რომელიც მაღალანაზღაურებადი არის მათ შორის და მე ვფიქრობ, რომ სწორედ ეს წარმოაჩენს ჩვენ ქვეყანას გადასარევად და რაც უფრო მეტი ტურისტი ეყოლება ჩვენ ქვეყანას, მით უფრო განვითარდება ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა. ტურისტი რაც უფრო მეტი ინფორმაციით იქნება აღჭურვილ, მათ შორის მრავალფეროვანი შეთავაზება იქნება იგივე აგროტურიზმთან მიმართებით თუ სხვა ეკოტურიზმთან დაკავშირებით და ამ შემდეგ კიდევ უფრო მაღალმხარჯველი იქნება რისი თქვათ სურვილით საქართველოში არსებობს, იმიტომ რომ მეტი შემოსავალი მივიღოთ. მადლობა ნინო, ძალიან დიდი საინტერესო ადამიანის გაცნობისათვის. ეს ადამიანი კი გახლავთ ზუკა მაისაშვილი, ახალგაზრდა ფერმერი. ხო, წესი და ძალიან მომდოს ეს სახელი წესი. წესი. აქ მეორე რაჭველის სისხლმა იყივა ახლა. დანარჩენზე გავაგზავნებ ცოტა მოგვიანებით, იქ ჩვენს მაყურებელთან დაამშვიდობოთ. საქმიანი დილას ვასრულებთ ნინოსთან და ზუკასთან ერთად ბექა დაასრულებთ თემას გავავრცელებთ, თუმცა მას დღეს უნდა უყუროთ საქმის ყურშესეთებში ბიზნეს და ეკონომიკის მთავარ სიახლეებს, სწორედ ის და ბიემში სხვა გუნდის წევრები გაგაცნობენ. მე ბედნიერ დღეს გისურვებ და ხვალ დილის ვაზე შევხვდებით ერთმანეთს.